მინდა რომ დავიწყო დღევანდელი ლაივი საკმაოდ მნიშვნელოვანი თემით, რაზე დაც აპელირებს ჩვენი მტრები, ჩვენი სახელმწიფოს დასანგრევად და ნუ ეს მტრები რა თქმა უნდა არ ცხოვრობენ მაინდამაინც შორს ჩვენი ქვეყნიდან. მე მინდა რომ ყველა თქვენგანმა გაგებით მოეკიდოთ ამ საკითხს ამ ბლოგის შესავალში. Კიდევ ერთხელ ვიტყვი რა, რომ ნუ არც ერთი კუთხის მიმართ თავისთავად ზიზღი არ გამაჩნია. Უბრალოდ მე ამ ბლოგში შევეცდები დეტალურად გადმოგცე თუ რასაკეთებს რუსეთის ფედერაცია და იქ მყოფი სადაზვერო სამსახურები საქართველოში ჩვენი ერთობის მოსაშლელად და ვინ უწყობს ამას დღეს ხელს, რომელი პროამერიკული ვთქვათ გეზის და იდეის პოვითომ ფსევდოპოლიტიკოსი და პოვითომ პროევროპული ღირსების ადამიანი არის შეკრული ამ საქმესთან ერთად, ცალკეულ დეტალებს განვიხილავ და ნუ ამ ყველაფერზე ყველას ვთხოვ, რომ იქნება ეს სვანი, იქნება ეს მეგრელი, იქნება ეს კახელი, რა მნიშვნელობა აქვს, რომელი საქართველოს კუთხეშვილი იქნება, ამაზე კონდა სახელმწიფოებრივი შეხედულება და ყველას მინდა ვთხოვ, რომ არ გავ თითო უკაცდეთ და არ დაუწყოთ კუთხეებს და დანაშაულება, რომ როგორი ხასიათისაა და როგორი აი ესეთი სისუსტე, მე ასე ვიტყოდი, ეს არის სისუსტე, ხო? ზუსტად ეს უნდა ჩვენ მტერს, რომ ჩვენში იქნას გამოჩენილი და გამოვლენილი, რომ მერე ჩაგვავლოს ერთ ადგილზე ხელი და დაგუშალოს მარტივ მომრავლებად. Პრობლემა რაში მდგომარეობს, იცი? პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ზოგადად სახელმწიფოებრივი განათლება და არ არის ქვეყანაში და არ არის საზოგადოებრივი განათლება. Და პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ქართულ საგანმანათლებლო სისტემაში მოქალაქეების დონეზე, პატარა ბავშვების დონეზე არ არის დაყვანილი, რას ნიშნავს სინამდვილეში, სინამდვილეში იყო ქართველი, რა შემადგენლობითი ფორმა არის იყო ქართველი და სახელმწიფოებრივი აზროვნება მოქალაქეებიდან მიმართულებით არ არის მაინდამაინც გავრცობილი, რომ აი სწორი შეხედულება ქონდეს მტრის პროპაგანდაზე. Და რა თქმა უნდა, ნუ ამ ყველაფერში ახლა ვინ არიან ჩართული, მაგას დეტალებში გადავალთ და გავაანალიზებ, მაგრამ თუ ამ ჩემ ვიდეო ბლოგს ვიღაცა გაიგებს მეგრელების მიმართ მტრობად, ხო, აი პირველი მტერი მე ვიქნები მაგათი, იმიტომ რომ მე მივიჩნევ და მე ვთვლი, რომ საერთოდ როგორც ასეთი იყო ქართველი, ეს ნიშნავს იმას, რომ იყო მეგრელი, იყო სვანი, იყო ლაზი, იყო კახელი, იყო გურული, იყო რაჭველი, იყო მნიშვნელობა არ აქვს სხვა კუთხის წევრი, რა მნიშვნელობაა ხალხო ამ შემადგენლობაა ქართული სისხლის, ნიშნავს იყო ზუსტად ესეთი ფორმით თანაარსებობდა და იყო სახელმწიფოებრივი შეგნების ადამიანი. სხვანაირად ამ კუთხეების დაშლა და განაწილება ჩვენი აწყობს მხოლოდ მტერს და რატომღაც მაინდამაინც რუსეთის ფედერაციას აქვს აღებული ეს მიმართულება, რომ აი პრორუსულ მიმართულებებს, რომ სამეგრელოში მოძებნონ სეპარატიზმი. იცით რა, მე მინდა დღეს კონკრეტული მაგალითები შემოგთავაზოთ. აი ნამდვილად გეტყვით, მე არც ერთ მეცნიერი არ ვარ, ლევან ღვინჯილიასავით, რომ დავდგე და ეგ დეტალებში შევიდე ენის ხეულებში და იქ მთელი შხერადობითი ფორმები განვიხილო ამ ყველაფრის, მაგრამ ის რომ მეგრელი და ის რომ სვანი ქართველია ნებისმიერ სოფლიოში დაუმტკიცებ ამას. თუმცა ასევე მინდა ვთქვა, რომ მეგრული და სვანური ენა დიალექტები არ არის, ესენი არიან სრულყოფილი ენები და მათ შორის უპირატესი ყოველთვის იქნება ქართული ენა, ასე იყო და ასე იქნება და მე თვითონ წარმოშობით სვანი ვარ, მყავს უამრავი მეგრელი მეგობარი და ბევრჯერ იქ ნამყოფი, ნაკეიფარი და ჩემი თავი შემოევლოთ, მაგრამ მე არ წარმომიდგენია, რომ ის მეგრელი, რომელიც ამბობს, რომ ქართველი არ არის, ის საერთოდ აზრზე იყოს თავისი აბორიგენული წარმოშობის. ახლა რა მინდა, იცით? მე ამაზე არ ვლაპარაკობ. მე ვლაპარაკობ რაზე, იცი? სამწუხაროდ ისეთი მცდარი ადამიანების გონება, რომლებიც აი აფურთხებენ ქართველ ხალხს რა, როგორი იცი, აი უნდა დაშალონ ჩვენი ერთობა და განადგურონ ჩვენი ერთობა, წარმოშვეს ესეთი სეპარატისტული აზროვნება და მხარდამჭერები მოიპოვებს მათ ამ პატარა გათითკოცებულ ერში, ყველას რო პირველობა უნდა და სამწუხაროა რა, ჯერ ერთი რა გვაქვს გასაკუთრებული ყოფი ჩვენ ქართველებს ერთმანეთში, მაგრამ ნუ მოიძებნებიან ადამიანები, რომლებიც ფულის გულისთვის ყველაფერს იკადრებენ. აგარ ვიღაცა ედემიზორია გამოდგა, რომელიც იძახის, რომ მეგრული ენაო, ეს არისო, რაღაცა თავისუფალი მოვლენაო და ვიღაცა ღვინჯილია ყავთ კიდე იქ. და როგორი ბედის ირონიაა რა, ენათმეცნიერი ლევან ღვინჯილია ყველამ მოგეხსენებათ, ვინც არის და რაც არის და იმის მოგვარე, ამიტომ რა, რომ გვარზე არ უნდა მიადგე ადამიანები და არ უნდა იფურთხო რა, ერთგვარში კარგიც მოიძებნებ
იქნება და უხნაც მოიძებნება და გამოდგა და იმას იზახის რომ აგერ ჩვენ თვით გამორკვევაზე ვლაპარაკობთ და მეგრულიენის სტატუსი და რაღაცა ესეთ სირობები გამიკე ხო და ბოლოს ისიც კი განაცხადა რომ აგერო თუ მაგალითადო სხვა გამოსავალი არ იქნაო რუსეთის ფედერაციას უნდა ვთხოვოთ დახმარებაო მეგრულიენის და სამეგრელოს თავისუფლების თემაზე. მე გეტყვით რომ ჩვენ ქვეყანაში სეპარატიზმი და ომი რაც გაღვივდა აფხაზეთიდან დაწყებული და აქეთ კიდე პუტჩისტები ვინც ყავდა რა ყოველთვის იმ ქვედან აყობს რა რუსეთიდან რომელიც ახორციელებდა საქართველოს დაშლას და მოსპობას დაწყებული ჩვენი დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან ისინი არ იყვნენ მარტო სალკე აგერ ერთი ნასეთკები აგერ ყავდათ თქვათ მაგალითად ვითომ სამეგრელოს პატრიოტება და წარმოჩენილი როჟები ჯერ აი პირდაპირვე წვირა სამეგრელოს კრეტოლოს პატრიოტების აი არ დღევანდელ ვიდეო ბლოგში მე არ შევიგინები, იმიტომ ქართულ ენაზე მაქვს ლაპარაკი და ყველანაირად შევიკავებ თავს, თორემ მე ერთი ვიცი საქართველოს პატრიოტი. არ შეიძლება საქართველოს კუთხის პატრიოტი იყოს კაცი, ისე რომ მთელი საქართველოს პატრიოტი არ იყოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ის არ არის მისი ქვეყნის ერთგული და არ არის მისი ქვეყნის პატრიოტი. ხო და ნუ ასეთი ადამიანები ხო ყავდათ თვითონ სამეგრელოს პატრიოტები, იქ რაღაცები და აქეთ თბილისში კიდე არსებობდნენ ადამიანები, ვინც მათთან ანტაგონიზმში შედიოდნენ და სამსაბლო ჯამში გააღვივეს ეს ეროვნული შუღლი, უბედურება და ომი დაიწყეს ქვეყანაში და ეხლა დღეს დღევანდელი მოცემულობით სამეგრელოს დამბრმევი პუტჩისტები რა, კობაია კობალაძე, ყარყარაშვილები, ესენი ეს ანასხრეტები, ეს ნაბუზრები, ყველა ზოგი თანამდებობას ინაწილებს აქ, ზოგი თანამდებობას ინაწილებს იქ და აშენებული და აწყობილი აქვს ცხოვრება. ახლა ამ ხალხზე დეტალურად რო წავიდე და ჩავიზირო ვის რა ქვეყნის წინაშე დაშავებული, ძალიან შორწავალი, იმიტომ რომ მაშინ საერთოდ გაანალიზება მოგვიწევს ჩვენი უახლესი ისტორიის და განსაკუთრებით აგერ რა თუნდა ზედმეტი ლაპარაკის ჯაბაიოსელიანმა პირველმა კაცის მკვლელმა ქურდმა მამაძაღმა და ქვეყანაში ეროვნული ხელისუფლების დამხობელმა კიტოვანთან ერთად ოფიციალურად განაცხადა აგერ რა თავის წიგნში მესამე განზობილება იქ კობაია კობალაძე რას აკეთებდა მეგრელებში მარა რომ არადიორობდა საცოდაო ღარიბ ხალხს რომ კლავდა და ხოცავდა და ვიღაცას ძროხას უკლავდა და ვიღაცას იმას ხორს უკლავდა და ვიღაცას ლუსტრას პარავდნენ და ასე მამაძაღლობდნენ. ახლა ესეთი ფაქტები და ნუ ბევრი რამე დაბრალდა, მაგრამ ფაქტია რა, ამ ძაღლიშვილებმა ბევრმა გააკეთეს მაგარი პროჭული დამოკიდებულება და მაგარი არასწორი დამოკიდებულება. სახეზე გვაქვს ის, რომ შეიქმნა ორი ჯგუფი ქვეყანაში და საქართველოს სახელით დაიწყეს ომი. საქართველოს სახელით ქართველი მოსახლეობის წინააღმდეგ. რა არის იცით? აი, დღევანდელობაში ყველაზე მძიმე აღსაქმელი ჩემთვის ვამბობ მე ამას პირადად ის არის, რომ მოიპოვება ადამიანები, რომლებიც მხარს უჭერენ ასეთი რადიკალური, ასეთი სეპარატისტული, ასეთი მოღალატეობრივი არსის ადამიანებს და ესეთი ხალხი მაგალითად შორს კი არ არიან ხელისუფლებიდან, არიან მაგალითად თავდაცვის მინისტრებად, შინაგან საქმეთა მინისტრებად, გერმანიაში საქართველოს ელჩებად და ნუ ასეთ თანამდებობებს ზიან ეგენი. აი მაგალითად თქვენ ალბათ იტყვით რომ ნუ ვინ შემფეხებია ეს ედემიზორია, ერთი ბებერი გამოსირებული როჟა არის, რომელიც თავისთვის რაღაცას უბერავს ქართველი ხალხის და ერის წინააღმდეგ. თქვენ შეიძლება დაგავიწყოთ, რომ ეს ედემიზორი არის ლევანიზორიას ნათესავი, უახლოესი თანამოაზრე და იმ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრი, რომელიც იბრძვის ქართული ენის წინააღმდეგ. მათი მიზანი არის ქართული ენის განადგურება, გაღვივება სეპარატიზმის და ქართული ერის დაჩუქება, რომ ვინცობა, რომ რაღაცა მოხდეს, რატომ არა რა მოითხოვოს აი მაგალითად სამეგრელომაც დამოუკიდებლობა. ახლა რა ემსახურება სამწუხარო ფაქტი არის, ახლა უნდა ვილაპარაკო ეს, რომ სამწუხარო სვანებში მიუხედავად იმისა, ესეთი სრულყოფილი ენა არის სვანური, როგორც მეგრული და არათუ ნაკლები, არამედ ჯერ კიდევ ბერძენი გეოგრაფი, ფილოსოფოსი და ისტორიკოსი სტრაბონი აღწერს სვანეთის გეოგრაფიულ მდგომარეობას, მათ ენას და მათ კულტურას და მათი ხალხის დამახასიათებელ ყოფაქცევებს, ხო? ეს ქართველური ტომი არის, ქართველური ტომია მაშინდელი პირველი საუკუნეა, როდესაც ხალხები იწყებენ გააზრებას თავისი აბორიგენული ყოფის, ხო? რითი არის, თქვათ, სამეგრელოს ნაკლები, ესეთი გაგები თუ იტყვით და შეფარდებითობით გავაკეთეთ. არც ერთ სვანში ეს არ მოიხარშება აზრად, რომ საქართველოს სვანეთის დამოუკიდებლობა მოითხოვა. და სწორია ესეთი ფაქტი. აბა რაში არის საქმე, რატომ მოხდა ესეთი გაღვივება
მეგრელებში კონკრეტულად იმით რომ ძალიან ბევრი მოღალატე ჩათეს ეს დაწყებული ეს სერიოზული პოლიტიკა იყო ეს იყო კაგების პოლიტიკა რომ უნდა მოძებნილიყო ისეთი ადამიანები რომლებიც გააღვივებდნენ სეპარატისტს მათ შორის მეგრელებში მარტო კი არა თავის დროს გურულებშიც გააღვივებს ეს და იქამდე პრეცედენტიც იყო ამისი დამოუკიდებელი სახელმწიფო რომ გამოაცხადეს საქართველოსთან მაგრამ ახლა ამასი არ გადავინაცვლებ იმიტომ რომ ეს ახლა რეალური საფრთხეა რაც ახლა ჩვენს წინ დგას ეს ედემიზორიები ეს პატარა-პატარა ღვინჯილიები ვინც აყავთ ეს პატარა-პატარა სასტავები ვინც გამოდიან ვინც იკრებებიან ვინც რაღაცა თავისუფლებას ითხოვენ ესენი არიან და თან თავისუფლებას ითხოვენ მხარდაჭერას ითხოვენ რუსეთიდან რუსეთიდან რომ რუსეთის ფედერაციამ სამხედრო ძალის დახმარებით აღუდგინოს მათ სახელმწიფოებრიობა რა მე ვფიქრობ რომ ეს არის პირდაპირ ლაკმუსის ქაღალდი იმისი რომ ქვეყანაში არ არსებობს უშიშროების სამსახური როგორ შეიძლება არსებობდეს ქვეყანაში უშიშროების სამსახური და იტანდეს და ითმენდეს ესეთ მარაზმს რომელსაც ჩვენ ვისმენთ ხო ესეთი ფაქტი არის არც ერთ სერიოზულ შემდგა სახელმწიფოში არ არსებობს გამოხატვის თავისუფლება ეს არის აბსოლუტურად სხვა ფორმა მაგრამ ღალატ სახელმწიფოს ნგრევა ძირგამომთხრელი ქმედება მისთვის არის აბსოლუტურად სხვა ფორმა. აი მაგალითად ეს ედემიზორია მოღალატე ჩვეულებრივ სამშობლოს მოღალატე და მისი თანამოაზრე ლევონ იზორია. ახლა რითი დაიწყეს ეგეთი რაღაცეები რა? პოპულარიზირება საკუთარი მახინჯი იდეის და ესეთი მოღალატეობრივი ქმედების მსვლელობა რითი განაპირობეს. იცი თქვენ გაოცდებით და დაიწყეს მეგრული შინაარსის ქართული ასოებით ტექსტების ძეგლების დადგმა ქუჩაში მე არ მინდა ახლა ვინმეს კილოკავზე გავცინო კაცური კაცი ყველგან კაცია და რაღაცა აცია ესეთი რაღაცა სირობები ну ისეთი რაღაცები რომელიც ახლა ქართულადაც ქართულადაც ტრადიციული კონსერვატორი კაცისთვის მისაღებია და მეგრულად რა მნიშვნელობა აქვს იმას გადადგმული თუ არ გადადგმული ერთი ასრის ერთი სისხლის ერთი ცნობიერების ადამიანები ვართ რა როგორც არის სამთქვამი რა ვაშლისგანო შორს არ ვარდებაო ისეთი ასრის რაღაცებია ჩამოყალიბებული იყო მეგრულად ანუ ფორმა შეცვალეს ამისი რომ აი ხო უნდა დაიწყოს ეს პროცესი ერის გაყოფის დაპირისპირების და აი წინა პლანზე წამოწევა დაიწყეს ამისი და არა მარტო ამისი ჯერ კიდე ცდილობდნენ რომ იქ ვეფხისტყაოსანი მეგრულად ეთარგმნათ 1000 რაღაცა სიმახინჯე იკადრეს რომ ამას მიათანაბრონ იმას მიათანაბრონ ცუდი რაღაცეების მომსწრეები გავხდით რა და მე თუ არ ვწდები ბოდიში ხდი თქვენთან ეს დაპირისპირება იმდენად სერიოზული იყო ჯერ კიდე ახლა კი არა კომუნისტების დროიდან ებრძოდნენ ეგენი ოღონ ნუ რა თქმა უნდა კაგების ხელშეწყობით ქართულ სახელმწიფოებრიობას ესე ნაგლად არ იყო გამოვლინებული ვინ გაბედავდა მაშინ საერთოდ იმის თქმას რომ სამეგრელოს თავისუფლება და რაღაცა მაგრამ ბეგეგმათ ყოველთვის ჰქონდა სეპარატისტული ძალების არსებობა თუ ვინცობა გეოპოლიტიკურ დაფაზე რაღაცეები გაიშლებოდა იმიტომ კაგების ჰქონდა რა ის რესურსი რამოდენიმე პირდაპირ ვიტყვი რა ათეული წლებით წარმოედგინა მისი მომავალი და სახელმწიფოებრივი მომავალი რა და თუ არ ვწდები მაშინ ირაკლი აბაშიძეა თუ სხვა არ მე მომიტევეთ რა ნამდვილად ვერ გეტყვით ვერ დავიჩემებ მაგრამ ძალიან ცნობილმა ქართველმა მწერალმა ესეთი უთხრა, ესეთი ლექსად უთხრა იმის ერთ-ერთ სეპარატისა, როგორც მდინარეს რიონთან იორს, იორთან იორს, არაქთან არაქს, ასევე ენას ქართულთან მეგრულს ხმა მოიღოს უფლება არ აქვს. ხო და ეს რისი მანიშნებელი იყო, ეს იმის მანიშნებელი კი არ იყო, რომ ვთქვათ, რომელიმე ენა, რომელიმე კილოკავი, რომელიმე ქართველური გამოხატულება საერთოდ ნაკლებია ჩვენს თითოეულ კუთხეზე არა ეს იმის გამოხატულება იყო რომ უმთავრესი იდეა ხატის აფიცარი ქართული კაცისა ყოველთვის იყო ქართული ენა და მტრობამ ჩაძირვამ ბრძოლამ ქართულ ენასთან ქართულ ლიტერატურასთან ქართულ ცნობიერებასთან გამოიწვია საბოლოო ჯამში ის რომ გამრავლდა ესეთი ბოროტი თესლი და ბოროტი თესლის გამრავლება ახლა დღევანდელი მოცემულობით ყველა მარ გამიგოს ის რომ მეგრულ მიმართულებაზე ვაკეთებ აქცენტს ამ პუტჩისტებმა რა ამ ტრებმა და ამ საზიზღარმა ტიპებმა თავისი უახლოსი გენები რა ვინ შეუშვეს ხელისუფლებაში კობახიძეები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხო იყვნენ ეს ნაძილები რა მაგალითად კობახიძის მამა ცნობილი მოღალატე დღეს რო პრემიერად დანიშნა ივანიშვილი ან როგორი პრემიერი ეს კიდე ცალკე საკითხია
რასაკეთებ დაიცით, მამამისი იყო პირველი მოღალატე და მტერი და ტყვის მსროლელი ეროვნული ხელისუფლების და შესული აი ამ პარლამენტში მოღალატის შვილი რა, ტრის შვილი. პირველი ის განაცხადა, რომ ეროვნული ცნობიერებაო, მაგალი საშიში რაღაცა არისო და საერთოდ თუ გარუჩეო ესო ტერორიზმთან არისო ასოცირებული ჩემთვისო. ეს განაცხადა ეკაბეს ელიასთან ერთად, ეკაბეს ელიას გვერდზე და ახალ დღეს ოპოზიციაში მჯდომი ეს ყოფილი პორნო ვარსკვლავი, აი ტელევიზიით რო განახებდა საკუთარ სექს მის დღოლთან, არანაირი რეაქცია აქ არა, ამაზე არა აქ და ელემენტარული იმას არ ამბობს, რატო მაშინ არ შეუბრუნდა და არ უთხრა, რომ ეროვნული ცნობიერება ეს საშიში კი არ არის, ეს არის იდენტობა, ეს არის სახელმწიფოებრიობა, ეს არის ისტორია და მისი არ მცოდნე, უბრალოდ შეუგნებელი ადამიანია. რა თქმა უნდა, არ შეიძლება ყველაფერი პოლიტიკურ თამაშ დაექვემდებაროს, არ შეიძლება კაცმა ენის საკითხთან ითამაშოს, იმიტომ რომ ყველა წესიერ სახელმწიფოში, ყველა ძლიერ სახელმწიფოში, ყველა არსობრივ სახელმწიფოში არავინ არ დაგიშვებს ამ საზოგადოების წიაღში, არავინ არ გახდეს ინტეგრირებულ იმ საზოგადოებას, თუ მისი ენა არ იცი საშუალოზე მაღალ დონეზე რა. მე ამას გეუბნებით გულახდილად რა, იმიტომ რომ მე დღეს ვცხოვრობ უცხო ქვეყანაში, მოგეხსენებათ საფრანგეთში ვარ პოლიტიკური დევნილი და მე მომიწია რომ რამოდენიმე საფეხურის ენა შემესწავლა სათანადოდ, რომ რაღაცა ცხოვრებაში აქ მიმეღწია. როგორც უცხოელს ჩვენ ქართველებში, ჩვენთან ქართველებში ყველაფრის გადაუკუღმართება ხდება, აი მაგალითად საერთოდ სპობთ ენა, შემოგვაქვს ისეთი სიტყვები, რომლებიც არასდროს ჩვენი არ ყოფილა, ქართული ენის გაუპატიურება მიმდინარეობს, არსებობს ენის ინსტიტუტი, რომელიც თანამედროვეობას უპასუხებდა, გააჯანსაღებდა, არსებობს ხო ბევრი ტექნიკური გამოწვევები, სადაც შეიძლება როგორ არ შეიძლება ქართულ ენაში არ არსებობდეს შესატყვისი სიტყვები. ესეთი მდიდარი, ესეთი ძლიერი, ესეთი ლამაზი ენის პატრონები ვართ და ესეთი ისტორია ქართულ ენას, ნუ არაფერს არ ვამბობ იმაზე, რომ ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისა, ეხლა ძალიან რთულია ადამიანებმა, თუ არ იცი ჩვენი ქვეყნის ისტორია, ჩვენი ენის ისტორია, მე დავდგედა აქედან სამხრივად ველაპარაკო რა, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროპაგანდა იბრძვის დღეს ქართული ენის და ერის წინაშე. ელემენტარული, როდესაც პრემიერ-მინისტრი გამოდის, პრემიერ-მინისტრად ყოფი არსება და ლაპარაკობს საპარლამენტო ტრიბუნიდან არაქართულ მოცემულობებს, რომ თურმე არსებობს ვიღაცა ვინერები და ლუზერები, აი წარმოიდგინეთ რა, ამის მერე ვის უნდა მოთხოვო, რომელი ჟურნალისტს უნდა მოთხოვო, რომელი ქვეეშელონის პარლამენტარს უნდა მოთხოვო, რომელი სამხედროს უნდა მოთხოვო, რომელი პოლიციელს უნდა მოთხოვო, ვის უნდა მოთხოვო საკუთარი ენის ხირსების დაცვა, რა თქმა უნდა ვერ მოთხო, რა თქმა უნდა ვერ ეტყვი, რომ ამ ენასთან პირნათელი იყოს, იმიტომ პირველი პირი ქვეყანაში პირდაპირ აი ინგლისურ ტერმინებით ლაპარაკობს, თითქოს ქართულ ენაში არ არსებობდეს დამარცხებულების და გამარჯვებულების შესატყვისი სიტყვა. ცუდია ეს ამტრობა, ამას არა აქვს კრიტიკა ქვეყანაში და არც ერთი ადამიანი, რომელიც მაგალითად მოწოდების სიმაღლეზე იქნებოდა და იქნებოდა კულტურის სფეროდან, იქნებოდა მხატვარი, იქნებოდა ლიტერატორი, იქნებოდა პოეტი, იქნებოდა მწერალი, იქნებოდა მუსიკოსი, იქნებოდა სხვა ეშელონის წევრი, გამოვიდოდა და იტყოდა, რომ ჩვენთან ეს უკვე ამ ყველაფერს პერმანენტული სახე აქვს და ეს არ არის ნორმალური და ეს გაგიცხავდა, თქვათ, ხელისუფლების მაღალი შტოს წარმომადგენელს ესეთი არაქართული ლინგვისტური პოლიტიკის გამო. ესეთი რაღაცა ჩვენთან არ ხდება, იმიტომ რომ მომსპარია ხელოვნება, მომსპარია კულტურა, ზოგადად გლობალურად კულტურა, მითუმეტეს პოეზია, მითუმეტეს ხელოვნება, მითუმეტეს მხატვრობა. თქვენ შეგიძლიათ შეხედოთ სამხატვრო აკადემიაში, სადაც კულტურის, მე ვიტყოდი რა, კულტურის ცენტრი იყო, აგერ ბიზაჩემი მაგალითად აკადემიკოსია, მხატვარია, აკადემიკოსია, სამჯერ თუ ოთხჯერ ჩაიჭრა აკადემიაში, სანამ იღებდნენ საბჭოთა კავშირის დროს. ხო, ძლიერი თაობები იყო. ძალიან ძლიერი თაობები იყო, ძალიან ძლიერი სკოლა ჰქონდა, ქობულაძის სკოლა ჰქონდა საქართველოს ჰქონდა გუდიაშვილის სკოლა მხატვრობაში, საქართველოს ჰქონდა ძალიან სერიოზული ადამიანების და მხატვრების, ნუ ახვლედიანი სკოლაზე არაფერს არო, ძალიან ბევრი გამომრჩება, ეხლა რა თქმა უნდა. და ყველაფერი დასრულდა იმით, რომ სამხატვრო აკადემიაში დიპლომის ვალიდაცია დაიწყეს, იმით, რომ ხუთი
studenții ertmanet dauzgada saheshi aputxebda da es iqo vigatsi sadiplomo namushevare es arts impresionizmi arts gamomkhatveloba es arts kultura arts ragatsis agnishna es arts novatsia es aris marazmi es aris mtroba es aris sisazizghre da sa kulturis ganadgureba kveqanashi da ეს არც კლასიკური ანტიკური გადმოცემაა ფორმების, არც თანამედროვე, არც შუა საუკუნოვანი, არც რენესანსის და არ მოიძებნება ფორმა, რომელიც აი ესეთ ვანდალიზმს ხელოვნებასთან გაათანაბრებს. თავისთავად, როდესაც ქვეყანაში კულტურა და ხელოვნება ამდონეზე არის დაცემული, როდესაც პოეზიაში შენ ყავს ადამიანები და ლიტერატურაში ვიღაცა გიორგი მასხულია მეტრაკე, iar mîndo da am citit cu scămoșenie pe magram, izule buli da uchtei scămoșii care nu, romeli zambops ro, vînca să arabuli smier tu arvici vina vin vin janta bari, trei arvici ilia slado saka kis, samșobloși, celal să caușiri stăvș domare, vina, am citit roșu iad cam să curte garit trei, bolos stăvș droze, că da nim celal să caușiri, dar mîres Georgi Masculia, Georgi Masculia, cartule culturist armoagene, ha presis literaturis publicisticis, da, nu, ima raunda utras, ehla, iset adamians, ager, parlamentši rozis, da, luzereps, da, ima slabarakov, vinereps slabarakov, ehla, kobahizit sinahle, rodesme, cava, arcava, zmao, imito, ro, matvis, ehla, es arari, prioriteti, mali šeileba, amatma, adgnenda, shuainas da izgol, labaraki, da, tkvan, ro, ah, sakartvelo, imdenonis liberaluli kvekana, ro, ušveps, asetil, ragacas, ro, tavari prioriteti, čuens kvekana, shuainas labaraki, gavkhadot. Asave, ai, შეულებრივი მომენტია, ეხლა თქვენ შეიძლება იცით, შეიძლება შეიძლება არიცით რა, როდესაც უმთავრესი საკანონმდებლო უწყების დონეზე ხდება ესეთი გარყვნილი გაუპატიურება სახელმწიფო ენის, აგერ მაგალითად ნინოწმინდაში სომხებმა სომხურ ენაზე წაიყვანეს საკრებულოს ხდომა. ოხ, როგორ არ მინდოდა დღეს შემეგინა, მაგრამ აი უშიშროების სამსახურებო მე მომიტევეთ ყველა ამ იმისთვის რომ ნუ ასე ვბილწავ ამ შემთხვევაში ქართულ ენას, მაგრამ აი ქვენი სომეხი დედას რო შევეცი, მართლა თქვენ ხელისუფლებაში ჩანერგილო გვარ გადაკეთებულო ნაბოზურებო თქვენი მოღალატე დედა მოტყან, რომ აი ვიღაცებს უფლებებს აძლევთ, რომ ჩვენი ქვეყნის საკანონმდებლო უწყებაში ისა სხვა ენაზე მე პრეტენზია კი არა მაქვს, კაცო, მას აზერბაიჯანელებთან, სომხებთან, იეზიდებთან და კიდე სხვა შემადგენლობასთან, რა, ვინც დღეს ჩვენ მოქალაქეებს წარმოადგენს, მაგრამ საქართველოში საკანონმდებლო უწყებაში უნდა მიდიოდეს საუბარი მანდამაინც ქართულ ენაზე. ერთ პატარა მაგალითს გეტყვით, აგე რა, მე ჩემი წინააღმდეგი არავინ არ იყო, მაგრამ თავიდან როდესაც მე დავიწყე საფრანგეთში ცხოვრება, ცხოვრობდი ძალიან ახლოს გერმანიასთან ტერიტორიულად და ნუ იმ კუთხეში ყველა ლაპარაკობდა გერმანულ ენაზე. როდესაც შევედი ჩემშვილთან დაკავშირების სკოლის დირექტორთან რაღაცა ბიუროკრატიული რაღაცების მოსაგვარებლად, ნუ ჩემთვის რთული იყო ფრანგულ ენაზე მაშინ ლაპარაკი და გერმანულად მე თავისუფლად ლაპარაკობდი და შევეცადე რომ კონტაქტი დამემყარებია ფრანგულ ენაზე, მე ვესაუბრებოდი გერმანულად და ის პასუხობდა და ფრანგულად. იმიტომ რომ ჩვენ ვიმყოფებით სახელმწიფო უწყებაში და მე უფლება არ მაქვს შენ სხვა ენაზე გილაბარაკო. ეს არ არის მტრობა ჩემს მიმართ, ეს არ არის ჩემს წინააღმდეგი განხორციელებული დამოკიდებულება, ეს არის ვალდებულება, სახელმწიფო მოთხოვნა, ძლიერი სახელმწიფო მოთხოვნა, რომელიც უნდა შეასრულო იმ თუ გინდა იყო ამ საზოგადოების წევრი. მე გადატანითი ტრავერსით ვამბობ ჩვენ ჩემს ქვეყანაზე, იმიტომ რომ მე იძულებითა ვარ პოლიტიკური დევნილი და არ ჩემი სურვილით რა. აი ესეთი მომენტია და საქართველოში პირდაპირ მერიის ხდომა წაიყვანეს, მერიაში ხდომა საკრებულოში წაიყვანეს, მაპატიეთ ხდომა სომხურ ენაზე რა. აი იქ შეგეცით მანდამაინც იმ სომხურ ენაში, საიდანაც ეს ამოგდიოდათ სომხური სიტყვები პირიდან ქართულ სახელმწიფო უწყებაში რა. აი გმინდოდა მე თქვა, არ მინდოდა დღეს შემეგინებია, მაგრამ აი შეგაგინეთ რატო, იცი? ღირსი იყავით ბიძია მაგისი. თორე იქ გმირთა მემორიალზე ბევრი სომეხი ბიჭი არის დაღუპული საქართველოს ხსოვნისთვის და ღმერთმა ნათელი და სანთელი არ დააკლოს იმ გმირებს. ბევრია ვინც ჩვენს წინააღმდეგ გომობდა, მაგრამ ნაციონალიზაცია და ერის სიყვარული არ უნდა აღრიო შენი ფუნდამენტის საძირკველში დინამიტად არ უნდა ჩადოს ხვისი რაღაცეები რა. ცნობიერებითი პრობლემა არ უნდა შეუქმნა შენ ერთ და შენ მოქალაქეებს. ამაზე არავინ არ ზრუნავს. უშიშროების მინისტრად დევს ივანიშვილის
ბანკომატების მბეჭდა ვიღაცა გამოსირებული და ემათ რა ქვია შინაგან საქმეთა მინისტრა უზის კაცი რომელიც იუანიშვილის კარზე კისტის ტოპით ამტრობდა იმის ანგრევდა მერცხლების ბუდეს რომ არ მოეჯვათ მერცხლებს იუანიშვილის თავზე ამის დედა შევეცი მე მე შეიძლება ცოდვას ვაკეთებ კეთან ხმებით რა რომ ბილს ეთყაობ მაგრამ მე არ შემიძლია ამ ყველაფერს ნორმალური თვალებით შევხედო როცა ამდენი მტერი ამდენი მაღვალაკი და ამდენი მამაძაღლი ჩემს ყავს მართლა არ შემიძლია ოღონ მართლა არ შემიძლია აი ვიცი ხა გადაწყვიტეთ თითეულმა თქვენგანმა და მაგის პასუხები თქვენ პოვეთ თქვენ თავში მაგრამ რა მოხდება იმ შემთხვევაში თუ მაგალითად საქართველოს ქართველიერი შეწყვეტს ქართულ ენაზე ლაბარაკს ეს იქნება ყველაზე მარტივი ფორმა ჩვენი დაშლის და განადგურების მაგრამ თუ ვალდებულები არ იქნებიან ილაპარაკონ ქართულად თუ არ ექნებათ მათ იმის სურვილი ილაპარაკონ ქართულად თუ სწავლა განათლება არ იქნება ქართულად თუ სამეცნიერო საქმიანობა არ იქნება ქართულად თუ საპარლამენტო საქმიანობა არ იქნება ქართულად თუ გადმოცემა არ იქნება ქართულად თუ ჟურნალისტიკაში დაირღვევა ენა და ცნობიერება ფართო მასებს არ მიეწოდება ქართულ ენაზე თუ სამართლო სისტემა არ ილაპარაკებს ქართულად რა აზრი აქვს მაშინ ქართველობა რა ფორმით ვიქნებით ჩვენ ქართველები მაშინ აღარ გვექნება იმის საშუალება საერთოდ ვთქვათ რომ რაღაცნაირი ერთობა გვაქვს ჩვენ სახელმწიფოსთან მე მაგალითად ყოველთვის ვამბობ ამას რომ პრობლემა მაგალითად ვიღაცა ინდემის ორიაში არის ხა ვიღაცა არ გამიგოთ რა ისე რომ ვიღაცა გათითქვა გამოსირებულ ტიპებს ვეკძვი ვიღაცა ღვინჯილიას ქვეღვინჯილიას ჯერ ერთი კარგად გასცა მაგას პასუხი ლევან ღვინჯილიამ რა ეგო გაქართველებული მეგრელი დამიძახაო ამ ნაბიჯვარმა ამ ვიღაცა გამოსირებულმა ვითომ ღვინჯილიამ რა მეტყვი რასაც გვარი აქვს გადაკეთებული რა ხო ვიღაცა ედემიზორიებს და ემგეს კი არ ვებძვი რა იმათ უკან ვინც დგას მე იმას ვებძვი რა ის მიმაჩნია მტრად და ის მიმაჩნია მოღალატეთ და მე მიმაჩნია რომ პრობლემა მდგომარეობს ზუსტად ამ ხალხში და ამ ადამიანებში რომ ამ ხალხს ეძლევათ ყველაფრის კეთების შანსი აქვთ აი დემოკრატიის და გამოხატვის თავისუფლების სახელით რა სინამდვილეში ამ ხალხს კავშირი აქვთ ქვეყნის მტრებთან და ესენი ელოდებიან საქართველოს გაჭირვებას რომ ერთხელ და საბოლოოდ მოსპონ ქართველი ერი აი ეს არის რეალობა გამოხატეთ თქვენი აზრი ყველას შეიძლება ვერ უპასუხო მაგრამ წერს რომ 1500 წელია ქართველი ერი ამ გაჭირვებაში იმყოფება ნუ ჩვენ ზოგადად ისტორიულად ვომობ და ბრძოლობ ჩემო ოქრო მაგრამ რაში არის ის საქმე საქმე მდგომარეობს იმაში რომ ამ გაჭირვებების მერე ჩვენ სახელმწიფო შევქმენი დეკლარირებულად ჩვენ დეკლარაცია გვაქვს ამ სოფლიო თანამეგობრობაში რომ ჩვენ გვაქვს სახელმწიფო გვაქვს ტერიტორია თქვა უნდა ოკუპირებული ფორმით მაგრამ ხო არის რომ გვაქვს ხო და არ შეიძლება რა ერმა არსებობა შეწყვიტოს იმის გამო რომ ისი ენა მოკვდა აგერ ებრაელებმა მაგალითად თქვენ მოგეხსენებათ რომ მკვდარი ენა გააცოცხლეს და მკვდარი დამწერლობა გააცოცხლეს ივრითი ვის გაახსოვდა ივრითი და ისეთი ისინი მოუწყვეს ებრაელებს აი გეტო გაატარეს და ბუხენვალდი და თოტენკოფი და რა ვიცი რა ოლოჰოსტი მოხდა ხო მაგათ თავზე და მიუხედავად ამისა როგორც იყო ასე იყო თუ ისე იყო იყო რა ებრაელიერი შედგა და მკვდარი ენით არსებობენ დღეს სახელმწიფო ენაა და როგორ თუ არა ივრითი ესეა და აქ რა ხდება აქ რა პოლიტიკა არის აქ ამხელა ენა ამ ხელა ტერიტორიაზე ჩვენი არსებობა, ჩვენი აბორიგენული წარსული ამ მიწაზე და რომელი წლის ქართველები ვართ და რომელი წლის ადამიანები ვართ და ანტიკური პრეისტორიული ფესვები გვაქვს ხო კავკასიაში და იმასაც ამბობენ რომ პირველი ევროპელი აი ქართველი იყო და ნუ ბევრი იცით რა თქვენ ესეთი პოპულისტური თემები ჯვამთ რა დღევანდელი ხელისუფლება და მალე საიდან კაცო როგორ ის პირველი ევროპელი თუ იყო ქართველი რა საიდან იყო აბა საიდან იყო აბა საიდან
საიდან იყო ის რომ ქართული ენა არ ქონდა და არ ჩამოყალიბდა ეს ენა ერთაერად და არ მართავდა კავკასიაში წამყვანი ენა არისო თუ აბა როგორი იყო ჩეჩნეთის და ყაბალდო-ბალყარეთის და ჩრდილო კავკასიის ტერიტორიაზე საქართველო თავის დროზე პოლიტიკას განაგებდა ჩემო კარგებო აგერ ახალ ერთი წეს Va strelca cu ea sa hela, tra. Ti italianski mafioșic, Cosa Nostra. Am eu copilul Artur, me. Cosa Nostra, stel. Cosa Nostra, ik moi kitret, Edemizoria stan, Levanizoria stan, ik vigața Vingilia stan, ik vigața Vingilia stan, e megrulienis. Sahelis gamuqene bitro mtroben da shlian da anadgureben ra chvens kveqanas a ik moikitxet Cosa Nostra da skide sad moikitxet itsi Cosa Nostra a ik moikitxet rakvia mteli tema ro akt tavdatsvis saministroshi akdebuli da genshtabis uprosi ro megrelia კადრების უფროსი რომ ეგრელია, მინისტრის აპარატის უფროსი რომ ეგრელია, სამხედრო პოლიციის უფროსი რომ ეგრელია და პლუს ამას იმას რო ყვირიხართ, რომ შენო აქო მე მითხე, შენო აქო თუ მეგრული და კომპიუტერი არიცოდიო, რა გინდოდაო სამინისტროში. აი მაშინ ქონდა თქვენ დედა მოსატყნავი, მაგ პროჭმეგრელა ტიპებს რა, გამოსაყვანი იყავით და აი თვითონ სამეგრელოში ჩასაყვანი იყავით. Da, vințarian, ik patrioti, hirseuli, cartueli, cartueluri, azrovnebi, schalchin, am dure, ceșmaliti, megrelebi, imat helci, ikavit, mi s-ați semit, când de dașeveți, mi-e. Ai, mă uit, tot cu Cosa Nostra. Ai, argindat, când am colat pe ceșmaliti la bare, gag, ce va gricemnia, teme vidan, nu e să arde arnișt, nu si mazro, სიმართლე დაიმალება, სიმართლე ეს არ დაიმალება. ეს არის სიმართლე, სადაც ჭეშმარიტება და ამ ჭეშმარიტებას აქ თავის სახელი. ჩვენც მაგალითად აი რო უყურებდი ამ ტიპებს რა, ბოლოს როგორ გადაიქცნენ, იცი? ტრების ხელშეწყობით თავდაცვის სამინისტროში შექმნეს მეგრელმწამებელთა ჯგუფი. ეს ახალაიები და ისინი, აბა ვინ იყვნენ ესენი? იყვნენ მეგრელმწამებელთა ჯგუფი, ქარდავები და მთელ კუთხეს გაუტეხეს სახელი საქართველოში ამ დედამოწყვლებამ. Da, ჩვეულებრივი მიმართულება ჰქონდათ იგი გებუაზიები და იქ იზირიები და მიზირიები და გვარი გვარებს კი არ ვეხები, მაგრამ ფაქტია რა. რა ხდება სიმონ და აი ყველა ქართველის მტრის დედას შევეცი ჯუან ჯუან პარუსკი რო გიწერია შეკუტუ შენ ტრები რო ხართ ჩემი ქვეყნის და ამას ახლა ვერ დააბრალებს სხვას რა. ამერიკის შეერთებულ შტატებს სხვა პოლიტიკა აქვს ჩვენ ქვეყანაში და სხვა აირად ცდილობს ჩვენ გამოყენებას რუსეთის წინააღმდეგ. ეგ ფაქტია რა, მაგრამ ქართული ენის მიმართ მტრობა რუსეთს აქ აი ამაში რა, ქვეყნის გადაყოფაში და დაყოფაში და განადგურებაში. Da, მათ შორის სეპარატისტული მიდგომებს, იმიტომ რომ ძალიან მაგრად გამოუვიდა ეს ყველაფერი რა. აი მაგალითად აფხაზეთში, მაგალითად სამაჩაბლოში. ეს ყველაფერი გააღვივა აი ამ სეპარატიზმმა და მე ვფიქრობ, რომ ეს პოლიტიკა შესწავლილია ჩვენი ერის სისუსტეები, სისუსტეები გვაქვს ჩვენ რა, როგორც ყველას ისე, მაგრამ განსაკუთრებით მე ვფიქრობ, რომ პრობლემა მდგომარეობს ჩვენი ხალხის იმაში, რომ ჩვენ ურთიერთ პატივისცემა არ ვიცით და ჩვენ ქართველობას პირველ ღერძზე არ ვაყენებთ რა, ჩვენ სახელმწიფოებრიობას. აი ეს არის რეალობა და ამა იმას რო თითქოს რაღაცა პოლიტიკა გვაქვს, რაღაცა კუთხობრივი ისინი იმართება რეგიონალ, ესენი ყველაფერი მაგარი სირობაა რა, გულახდილად გეტყვით რა. არაფლის მომცემი, გაუთვითცნობიერებელი რაღაცები კეთდება რა. რეგიონალურ დონეზე რო ფულები გაიწეროს, მეტი არაფერი არ ხდება რა. აი ასეთმა მიდგომებმა გამოიწვია ის, რომ აბსოლუტურად გამიჯნულია ქართველი ხალხი და ქართველიერი საკუთარი ცნობიერები. ან როგორ შეიძლება ახლა მაგალითად აფხაზ არ ქონდეს წარმოდგენა აფხაზეთში როგორ არის ქართული კულტურის ნაწილი. ესეთი რაღაცა არ მიეწოდება მას, არც ტელევიზიით არ მიეწოდება ჩემო კარგებო, არც მთუმეტეს რადიო არ არსებობს, არ მიეწოდება, არც სხვა საინფორმაციო საშუალებებია. ძირითადად აფხაზები უკვე უფრო გარუსტნენ და გააბაზგდნენ და გათურკდნენ, ვიდრე გაქართველდნენ. ფაქტია, რომ
როგორც იმერლები, როგორც რაჭველები, როგორც კახელები, აი ესეთი კუთხე იყო ჩვენი აფხაზეთი და მოხდა მისი მიტაცება ესეთი სეპარატისტული მიდგომებით და ეს ახალ რუსეთმა გააკეთა და მე მასში მარტო რუსეთს კი არა, ძალიან სერიოზული ინტერესი აქვს თურქეთს, ჩვენი ქვეყნის ოკუპაციის და აგერ მაგალითად აფხაზეთთან ეკონომიკური ეგრეთ წოდებული კავშირები აქვს თურქეთს და გემები შედის დღემდე უთქვია საქართველოს ხელისუფლებას პროტესტი გამოუთქვია. თქვენ გონი არ იცით რა ხდება? ყველაფერი ზედმიწევნით იცის. დღეს თუ აფხაზეთში რაიმე ფორმით შერჩა კომუნიკაცია საზოგადოებას, დღეს თუ რუსულის გარდა იქ სხვა ენა ცხოვრობს, ქართული ხო საერთოდ აკრძალულია სალაპარაკოდ. მოგეხსენებათ რატო? იმ ეროვნული შუღლის გამო და დარჩა მეგრული სალაპარაკო. და აფხაზი ქართველთან იქ ლაპარაკობს მეგრული ენით. ჩემთვის მაგალითად ეს არის ერთადერთი სასიხარულო ინფორმაცია, რომ ქართული ენის ფორმა არ კვდება. არ კვდება კომუნიკაციის ფორმა. და მტერმა ვერ გამოიმარჯვა ზოგადად ჩვენს იდეოლოგიაზე და ცნობიერებაზე, იმიტომ რომ მეგრული ენა არის ნაწილი ქართული ენის კულტურის. და მე არ წარმომიდგენია ქართული ერის კულტურა მეგრული ენის კულტურის გარეშე და ქართული ენის კულტურისა და შემადგენლობის გარეშე. აბა როგორ არის? აბა როგორ შეიძლება იყოს ეს? ახლა ამას პასუხი უნდა გაშენო. ოპოზიცია ხარო სიმონო? ნუ როგორ გითხრა ახლა იმ ოპოზიციის სიმონ დედა და ამ ხელისუფლების დედა, აი რომელსაც შენ ეთაყვანები, არა ვარ მე ჩემი ჩემ ქვეყანაში არც პოზიცია და არც ოპოზიცია და არც ხელისუფლება. მე ვარ ჩვეულებრივი სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელი და მაქვს ჩემი პოზიციები, მაგრამ შენაერი ვაზელინისთვის ისა ჯან ულიან ი შონია მორაიდა, რა ვიცი კიდე 1000 სახელი აქვს, რაღაც რუსულად უწერია თან ეს ყველაფერი, შენ შეიძლება ეს ვერ წარმოიდგინო რა, როგორ შეიძლება იყოს ასეთი ფორმა წარმოშობილი ჩვენ სოციუმში რა. არ გინოდეს პოლიტიკური ძალაუფლება, მაგრამ იყვარდეს შენი ქვეყანა. აი ამისკენ მივილტვი მე და ეს ამბიციები მაწუხებს მე. თქვენ ვერ ნახავთ ახლა ყოველთვის იყო პრობლემა რა ევროპაში მყიფე ნიადაგის და მყიფე საზღვრების დღემდე იჩენს, ვთქვათ ევროპის ტერიტორიაზე რა ის სახელმწიფოები, რომლებიც ვთქვათ სადაო ტერიტორიებზე არის ხო? ეს დღემდე მაგალითად ერიდებია მთავარი ქუჩების დარქმევას ნაციონალური მწერლების, პოეტების, ფილოსოფოსების სახეს და შუალედური სახელები ქვია ამ ქუჩებს რა, იმ სადაო ტერიტორიის ზონებში, მაგალითად ნავიგაციის ქუჩა და ესეთი რაღაცეები და ისეთი უთქმელი უღერძო სახელები ქვია, მაგრამ ამით არ ხდება მოსახლეობის გაღიზიანება. ჩვენ უნდა ქართველებს ქონოდა იმ ხელა შეგრძნება, რომ გვებრძოლა ერთმანეთთან, ჩვენი ერთმანეთის სიყვარულისთვის და არა ერთმანეთთან რაღაცა პრიორიტეტების მისაღებად. როგორ შეიძლებოდა ეგეთი რაღაც ჩვენ ერთმანეთს დაუპირისპირებოდით? ვინ მოუტანა ამან? ვის მოუტანა ამან უკეთეს? ვის მოუტანა ამან სარგებელი? ჩვენ მოგვიტანა ქართველებს? ერს მოუტანა თუ ვის მოუტანა? არავისთვის ამას კარგი არ მოუტანია, გულახდილად გეტყვი. ჩვენ ყველაფერმა ამან დაგვამარცხა და დაგვამარცხა სერიოზულად. ისე დაგვამარცხა, რომ ჩვენ ამ ყველაფრიდან ვერც კი ამოვედით მთელი ამ ხნის განმავლობაში. და ახლა ემზადება მეორე ტალღა მიდის სეპარატისტული ომების და ამ სეპარატისტულ ომებს აგერ ყავს ჩასაფრებული როჟები რა, ვენჯილიევი, აგერ ედენიზორიევი, ამელ პროჭები რა. ესენი გააკეთებენ ძალიან ცუდ საქმეს საქართველოში, პედარახანში. მაგრამ უშიშროება იმას დაძდებს, ვის ჯოხის ტარი, დროშის ტარი შოუყო უკანალში და გადმოცემა ხდება იმისი, რომ მეგრული ტელევიზია გაიხსნა და მეგრულად მიდის მაუწყებლობა და აი ეს უნდა გამოიყვანო იმ მეგრული ტელევიზიის უფროს და ტრაქში უნდა მოტყვეს აჯაროთ რა. ის დაპირო ამბობ, მე იმაზე კი არ მომაქვს პრეტენზია, მეგრული ენის წინააღმდეგი რამე მქონდეს. რა საჭიროა საქართველოში, ისედაც 3 მილიონ ნახევარი ერი ვართ დარჩენილი, ასეთი
ასეთი სეპარატისტული წახალისებები მოხდეს და მალე იმას იტყვია რომ აი ჩვენ გვჭირდება საქართველოში რომ მეგრული ბაღებში და სკოლებში მე მაგალითად სხვა დონეზე სახელმწიფო დონეზე მოვითხოვენ ამ ყველაფერს რა და ვაფშე გავიჯიჯგნებით თორე ვინოხერი რა ქართველს რომ უნდა კონდეს ცნობადობაში ჩაკერებული პატივისცემა მეგრული და სვანური ენის ვინოხერ ვინ ამბობს ვინ არის ამის წინააღმდეგი მაგრამ წერი ამას როგორ იყენებს მაგრად იყენებს წარმატებულად იყენებს და კიდე ერთხელ ვიტყვი თუ ენა გაითიშება всё იქ ყველაფერი მოკვდება ყველაფერი მოკვდება ილიამ როგორ რა სამი ასპექტი გამოყო სახელმწიფოსთვის და ქართული ცნობიერების არსებობისთვისო მამ ენა მამული სარწმუნოება აგა შეხედე საპიე შიპერ მიწერს შენო სუსის აგენტი ხარო არ ვიცი მე ჩემო ძმო გულახდილად გეტყვი ჩვენ ისეთ დროში ვცხოვრობთ რომ ძალიან რთულად გაარკვიო ვინ ვისი აგენტი და მამაძაღლია მაგრამ სუსის აგენტი რო ყოფილიყავი დღეს მე გადახოწილი კი არ ვიშნებოდი ჩემი გვერდი პირიქით დღეს სუსის აგენტები და პროჭები ყველაზე კარგად ცხოვრობენ საქართველოში და გაყიდული აქვთ ენა მამული სარწმუნოება და უდარი მიწა თავისი თავიანთი რისთვის მე ვერ გეტყვი რა მაგ ხალხის მესმის ან საერთოდ იციან მაგათ მაგრამ რატო და რისი გულისთვის გააკეთეს ეს ყველაფერი მაგრამ ფაქტი ხო სახეზია რა ამ ადამიანებისთვის ყოფა და არსებობა შეიძლება იოლია ტელევიზიაში მაგალითად პირველად სადაური ვარ ძმაო და ქუთაისელი ვარ წარმოშობით იქ დაბადებული გაზრდილი ვარ ცნობისთვის რა თუ გაინტერესებს ესაა და სხვათა შორის გულახდილად გეტყვით ძალიან ახლო ურთიერთობა მქონდა გარდაცვლილია ეს კაცი ოტია იოსელიანთან და ვიცი მისი შეხედულებები რა ცხოვრებაზე ძალიან ბევრჯერ მქონია მაგაზე მაგ თემაზე ლაპარაკი და იმ ცნობიერებით და იმ გაგებით თუ თანამედროვეობის ეს მწერალი დღეს ქართულ ცნობიერებასთან და იდეოლოგიასთან და აღმატებულებასთან რამე ახლოს არის ხო მაშინ გამოდის რომ არ ჩემი აზრზე არ ყოფილა იმიტომ რომ როგორც თქვით ვაშლიდან შორს არ ვარდება რა მე უბრალო ადამიანი ვარ და შემთხვევით შემოვედი მე მეც პასუხობ მაგრამ არა შემთხვევით შემოვკრო შემოკარგო ნაკლებად მნიშვნელოვანი არის ჩემთვის ვიღაცას გადავიკიდო აქედან და კონკრეტულად ვებრძოლო არა არსებითაც არ არის ჩემთვის მნიშვნელოვანი ვიღაცას ვებრძოლო მე ვლაპარაკობ ქართულ ენაზე და ქართული ენის გაუბედურებაზე იმიტომ რომ მე მიმაჩნია რომ ჩვენ მარცხდებით რა პრობლემებში ვართ პრობლემებში ვართ ჩვენ ენას კლავენ და ასე იყო რა ყოველთვის რუსეთის იმპერიას ჰქონდა იმის განცდა რომ თავისი ენა დაემკვიდრებია ჩვენთან აგერ წერს რომ რუსთაველი ვარ ქუთაში დამყოფი ვარ ამჟამად რუსეთში ცხოვრობ მე ჩემო ძმაო გულახდილად გეტყვი მე არა მაგ არანაირი პრეტენზია იმ ხალხთან ვინც რუსეთში ცხოვრობს ქართველები რა პირიქით ვის ქართველები ვინც რუსეთში ცხოვრობს ესაა ყველაზე წარმატებული ადამიანები რომლებსაც შეუძლია ძალიან დიდი მშვიდობის დროშა დაიკავონ ხელში ჩვენთან საქართველოში მშვიდობის დამკვიდრებაში მე ასე მიმაჩნია შეიძლება მე ვწდები მაგრამ ფაქტია რა იმიტომ რომ ამ ხალხს შეუძლია ძალიან სერიოზული მე რუსეთში ვარ მოსკოვში ყველას მივესალმები რა ყველას მივესალმები ვინც რუსეთში ცხოვრობს მოსკოვში იქნება მე მაგალითად ძალიან ბევრი ახლობელი მყავს ნაცნობი ვინც რუსეთში წავიდა რა სხვადასხვა მოტივებით და ცხოვრობს იქ მე რა მე არ ვთვლი რომ ისინი ცუდი ქართველები არიან რა პროპაგანდა კი მიდის რომ ამ ქართველებს აგინონ და ამ ქართველებს ლანძღონ და მიიჩნიონ ქვეყნის მტრებად ეს ძალიან ცუდი
tendenția. Mă magaz ar vambob, mă ubrod vambob, imaz ro, eseti politica iho, ra, rusuli, ro, daimarchebia kartuli ena, da geubnebit, ra, kartuli ena, se rusuli propaganda, da rusuli zalebi ver da amarchebeni, manam sanam, iarsebebs katsobriova. Tsarmoudgenelia kartuli enit laparaki sheçqdes, dedamitsis zurgze. Es gmertis neba arseboba kartuli enisa. Da kargat utkhra ra istoriuli monakoetis marzilze, manzilze, ager getvet rusulat, ra. Pasuchi gasta ertet rus. Akakis tsara is iqo, tsar zustat ver getvet vin iqo. Agar maxsus. Kagda vashi lesu vretki brazili nashi evangeli perevazili, evangeli biblia, kho. Rodesats otkvenio თქვენები ტყეში ხეებზე დარბოდნენ ჩვენები მაშინ ბიბლიას თარგმნიდნენო რა. ასეთი კულტურის ხალხი ვართ, ასეთი წარსულის ადამიანები ვართ, ახლა რატო უნდა განადგურდეს ქართული ენა რა? ვიღაცა კობახიძეს რო უნდა, ვიღაცა ედემიზორიას რო უნდა, ვიღაცა ყლინჯიღვინჯგილიას რო უნდა, ეგ რაღაცა და რაღაცა ასე არ არის რა. ქართული ენა უნდა იარსებოს და უნდა კონდეს განვითარება ამ ენას, ენა სოცხალი რაღაცა არის, ენა არ შეიძლება ენა მოკვდეს. კაცი შეიძლება მოკვდეს ენა არა. არ შეიძლება მოკვდეს ქართული ენა. აი მაგალითად თქვენ იცით რომ მოკვდა ლათინური დამწერლობა, მაგრამ მთელი ევროპა ლათინური ოჯახის წარმომადგენელია, გინდა ფრანგული, გინდა ინგლისური და ბევრი ევროპეიდული ქვეყნები გარდა გერმანულისა ის ნორდიკული ენა არის. Ar შეიძლება ქართული ენა და არ ჩეს მარტო ქვაში მღაღადებლად რა უდაბნოსაში ენა და ამას ვამბობ რა როდესაც მიმდინარეობს აი რაღაცა ძეგლების დადგმა ქართული ასოებით მეგრული შინაარსის ტექსტების როდესაც ვიღაცა სირი გამოვა და იტყვის რომ აი მეგრელოს თავისუფლება გვჭირდება და აგერ რუსეთისგან მოვითხოვოთ შეერაღებული ძალების მხარდაჭერა როდესაც ვიღაცა ნაძირალა იტყვის იმას, რომ აი მაგალითად UNESCO-მ უნდა აღიაროს სამეგრელოს დამოუკიდებლობა. და ეს პროჯექტები კიდე რა, უკან დამუნდრული ტიპები, იზორიები და მთელი მისი ბაძაღუები, მაძაღუები, შმაძაღუები, ნეგრულ მოტივებზე სეპარატისტულად განწყობილი ტიპები, რომელსაც ხელში უკავიათ ქვეყნის ბიუჯეტი რა და იქ ეწევიან რა ქვია მონობას რა ზოგზოგიერთი სხვა კუთხის გვარიშვილების ხო მე ვფიქრობ რომ ესაა პრობლემა ამაზე უნდა აკეთებდეს აქცენტს სპეცსამსახური და ესეთი ადამიანები უნდა მოთხაროს ძერში და ჩვენ ქვეყანაში ესე არ ხდება რა ტაბატაძე არსენას მე არ ვიცნობ და მისვე შეკითხვა თუ იცნობ მე არ ვიცნობ სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ მე არ ვიცი ვინ არის ეს ბატონი მაგრამ აი ეს ადამიანები, ვინც ჩამოთვალე ღვინჯილიები, ღვინჯილია ეს კონკრეტულად ეს ტიპი. დავით, არ ფიქრობ რომ უბრალოდ ყველაფერი სპექტაკლია და მეტი არაფერიო? მეგრელები გამყიდულები იყვნენ ყოველთვის, მე ვერ დაგეთანხმები ჯიგარო, რომ სპექტაკლი კი არა და ძალიან სერიოზულად დაგეგმილი სპეცღონისძიება საქართველოს და ქართველი ხალხის წინააღმდეგ და ეს ტიპები რა მეგრელებად რო თავს ასახებენ მოდი აი ესე გიწვი რა ეგენი არ არიან მეგრელების ეგენი არიან ყველაზე საზიზღარი არსებები გადაცმულები ქართველი ერის ტყავში და კონკრეტულად მეგრელი ხალხის ტყავში რა სამეგრელოს ტყავში რა როგორ შეიძლება ელემენტარულად ქართული ერის წარმოშობის ისტორიას რო გადახედო ხო ფარნავაზისა და ქუჯი ერის თავის დამოკიდებულებას გიფიქრიათ რომელიმე თქვენ აი რატო მანდა მაინც უნდა ყოფილიყო ფარნავაზი მეფე ქართველთა ხო და რატო არ უნდა ყოფილიყო ქუჯი რა ქუჯის არ შეეძლო მასე უფროსი იყო მასე დიდი გავლენებით იყო და მასე მეტი გამოცდილიც იყო ხო მაგრამ აი ხელა იყო ნდობა პატივის ცემა და თავდა დრეკა რო ეს არის კადრა მან და დღეს ეს პროჭები ვინ არის ეს იზორია ეს ბაძაღუა ეს ღვინჯილია ეს მე გვარებზე არ ვლაპარაკობ კონკრეტული გვარის ქვეშ დამალურ ნაბოზლებზე ვლაპარაკობ რა ედემიზორია ესენი აი თუ კარგი არ არსებობს არ არსებობს ჩანდაბა საქართველოში მომსპარია უზურპირებულია ეს სპეცსამსახური ხო
ჩვენ ქართველმა ხალხმა ხო უნდა შევძლოთ ამათი გამორჩევა და ამათი გაწიხვლა რა, გაწიხვლა ვინმეს ფიზიკურად კი არა, ნუ უნდა ცნობოთ რა ამ ჩვენი მტრების სახეზე, ხო უნდა ვიცოდეთ ვინ არიან ჩვენი მტრების სახეზე. რატო არ უკეთებთ ამას? Რატო არ უკეთებთ? ძალა არ აგვაქვს. ძალა არ აგვაქვს, რომ აი ესეთ ნაძილებს დავარქვა თავიანთი სახელები. Თქო როგორ შეიძლება, რომ ახლა მისაღები იყოს ვიღაცა ედემიზორია, ვიღაცა ეს ბაძაღუა, მაძაღუა, შმაძაღუა. ეგენი ერთმანეთში ქართულ ენაზე ალაპარაკობენ, არც მეგრულად ალაპარაკობენ. ამაც საურთიერთობო სამეთყველო ენა სულ სხვა აქვთ, სულ სხვა აქვთ. ერთობა არა გვაქვს, უთო მე მეითანხმები. Absolutorat ertoba ara gva, ama chen zarmogidgenia rusetchi rats kartvelebi tskhovrobs. Imat ro ertoba kondes. Imat ro upleba kondet. Ager saprangetchi aiges kartvelebi, amat ro ege ertoba kondet. Vints inglishi tskhovrobs, imat ro ertoba kondes. Da soplius dedamitsis burtse ramdeni kartveli tskhovrobs, imat ro ertoba kondet da ai 2.800.000 katsia gvaqindan gandevnili da emigranti imas ro ertoba kondes. Și tu cânti armă gidgenia, tamisi, ami armă gidgenia zunari, gact. Da, amat maru, gadați cu ito, cu e ca nașii la rogori, cu asta rogori unda e jos. Ma cred că aproce da halhi, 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 da, halhi, upro, halhi, zubali. Halhi, mona da, acțe uli, ce mă zma ora. Halhi, mona da, acțe uli, pasul hotro. Საქართველოს მოქალაქეებს არავინ არაფერს არ ეკითხება, ჩვეულებრივ ჩმორად არიან გადაგზე ცხრებად რა. ცხრებად. დღეს გამოვლიან ეტყვიან რომ შავი თეთრია, ხვალ არ დაჭირდებათ. თეთრი შავია, შავი თეთრია და ასე შემდეგ. სიმართლე სიცრუეა, სიცრუე სიმართლეა და ასე შემდეგ რა. ცრუთა ქვეყანაა რა. ჩვეულებრივ ენა ნეგატივების ენაა რა. არ არის ეს აბსოლუტურად ის ენა რომელთაც შეიძლება ჭეშმარიტებას ეძებდეს კაცი, განვითარებას ეძებდეს კაცი, ცხოველმყოფობას ეძებდეს კაცი. ქართული დღევანდელი ქართული ის ქართული არ არის. იოანე ზოსიმეს როა კებაი და დიდებაი დაწერილი ქართული საენისა. ეს ის ენა არ არის. თორე აი მარტივად გეტყვით რა, სვანურ ენაში საგინებელი სიტყვა არ მოიძებნება. არ შეიძლება სვანურ ენაზე დედა აგინო სხვას. ესეთი დამოკიდებულება, ესეთი ცნობიერება ქართულ ენაზე უხამსი სიტყვები, აი მე რომელსაც ვიყენებ რა, მე აღა ვიყენებ, იმიტომ რომ სწორად გამიგეთ, რასაც ვლაპარაკ, აი მტრები, მაგალითად საქართველოს მტრები რა. დღევანდელი უზურპირებული ხელისუფალი, კობახიძეები, აი ღარიბაშვილები და სხვადასხვა ვირიშვილები რა, ჯერ ერთი კაცი რომელიც პრემიერ-მინისტრი იქნება და შვიშვის ეტყვის რა რა ჩვენ უნივერსიტეტში შეასწავლე შვიშვის ეტყვის ამას და უნივერსიტეტები აშენეს ვითომი ქუთაისში და რაღაცა საუნივერსიტეტო ქალაქი და ყლეობები რაღაცა და საკუთარი შვილი ამერიკაში წაიყვანა თან ჩარტერული რეისით და ადებია ტრაკი რო იქ რაღაცა ვიღაცას პრობლემა არ შექმნოდა რაღაცა იმისი. თან ოჯახური ფართით მოუწყო ბორტზე შვილ საყვარელს. ამათ დედებს შევეცი, ამას სხვა, ამათ სხვა ენაზე როგორ უნდა ელაპარაკო. ამათ ესმით ეს ენა მარტო რა. ხო და ესენი ერთმანეთში ქართულად არ ლაპარაკობენ. ეგენი ლაპარაკობენ ნეგატივების ენაზე. მე ამათ ვილაპარაკები ნეგატივების ენაზე. და უახლო ეს მომავალში ამოიღებენ თუ ასე გაგრძელდა ქართული ენიდან ისეთ სიტყვებს, რომლებიც მათთვის იქნება დამაზიანებელი. დატოვებენ ისე რა, ჯანი როდარის ჯელსომინოც რუთა ქვეყანაში როა რა, ყოფილმა მეკობრემ რო დაიპყრო ქვეყანა და რო შეცვალა კანონები და ცუდი რო კარგი გახდა და კარგი რო ცუდი გახდა და ლამაზი რო მახინჯი გახდა და მახინჯი რო ლამაზი გახდა და ყველა ასე რო ეუბნებოდა რა იმ მახინჯს ქვეყნის მართველ ყოფილი მეგობრებს, ფუ ისეთი საზღარი ხარ, არც კი შეკაბურტხებ მორდაშიო და იმას რო ნიშნავდა, ოხრა ლამაზი ხარ თქვენ უმაღლესობა, აი ესე არიან ეგენი დარჩენილები. ამოიღებენ, მალე გააუთავებენ ქართულ ენას ისე როგორც დაჭირდებათ რა, ვინერებათ და ლუზერებათ. მე ნუ ძალა თუ არ ყოფნის და სიმართლეს სათანადოდ ვერ იყვი ხმამაღლა და რეზონანსი არ გიქნება, მოიქნები ვინერი.
nu ți-a gebul. Ar fi ce hame, englezuriena, n-am luat ar fi ce ar fi. Ar fi stabilit, ar fi strosta, ar da gimalat, ar fi surul, ar gam ce nie, ce mi-a dat să-l zuharot. Nu e de vatim, sa ce mi-e nici atât, tot hena zeb la baracop. Ai sari simartle. Ai seti forme, bi am atruat. Tra, tamu ki de bulevi, dar ți-o nebuli, ar fi englezuriena și ar fi kneu. Ar შეიძლება შენ ქვეყანაში, შენი ქვეყნის სისტემა მოარგოს სხვა ენის ცნობიერებას. Აი მაგალითად შეცვალეს გენერალური შტაბის უფროსი. Იმიტომ შეცვალეს, რომ იქ ამერიკაში თავდაცვის ძალების მამამთავარი თუ რაღაცა მართველი რაღაცაზე გამოითქმის და ამგენმა ქართულად ეს გადააკეთეს და დანიშნეს აი ეს ასეთ სახელი შეერახებული ძალების გენერალური შტაბის უფროსი კი აღარ არის. არის ინგლისურიდან რომ გადმოთარგმნო ის სიტყვა ზუსტად. Მე ვფიქრობ, რომ ესაა პრობლემა. Იმიტომ რომ გერმანია, რომელიც მოიხსენება თქვენ ევროპული სახელმწიფოა და ამხელა ისტორია აქვს, აქ ძალიან დიდი ისტორია. დღემდე შეინარჩუნა, მე ვხედავთ იმის ნატო წევრი ქვეყანა არის. Საკუთარი არმიის სტრუქტურა, წოდებები დარჩა ზუსტად ისეთი, როგორც ადოლფ ჰიტლერს ჰქონდა თავის ემაში, რა ქვია, შეერაღებულ ძალებში. Და გენერალური შტაბის უფროსი ამერიკულიდან გადმოთარგმნილი გერმანულად ტიპი კი არ არის, არამედ იმას ქვია გენერალური ინსპექტორი. Აი ესეთი სახელი ქვია უმაღლეს სამხედროს, უმაღლეს გენერალს გერმანიის ბუნდესვერში. ეს არის გერმანული შეერაღებული ძალები. Რა გითხრათ ახლა, თუ გონიათ ის, რომ ძლიერი სახელმწიფო შენდება ძლიერი ენის და ცნობიერებითი დაცვის გარეშე, უნდა მოგატყუოთ რა. საქართველოში მეცნიერული მიდგომები მოსპეს. მითუმეტეს ენა არის კოდი, ჩამარხული კოდი. ცნობიერებითი კოდი არის, რაშიდაც უნდა იყოს მიღწევა ნამდვილად რა. ნამდვილად არის მიღწევა, ნამდვილად არის მიღწევა მაშინ, როდესაც პატარა ბავშვი იწყებს მშობლიურ ენაზე ლაპარაკს რა. და რამდენ ქართველს ესპობა იმის უფლება იქონიოს კავშირი თავის საზოგადოებასთან, თავის სახელმწიფოსთან მშობლიურ ენაზე, იმიტომ რომ საქართველოში ქართული ენით თუ ლაპარაკობ, ეს არაფერს არ ნიშნავს მარტო. მე მესმის, რომ რაღაცა კრიტერიუმი შეიძლება არსებობდეს და უნდა არსებობდეს კიდევაც კრიტერიუმი. აუცილებლად უნდა არსებობდეს განვითარებული ადამიანის ცხოვრებაში ის, რომ სასურველია ლაპარაკობდეს რამოდენიმე ენაზე, ძლიერ სახელმწიფოში მოქალაქე უნდა ლაპარაკობდეს მშობლიურ ენაზე და სახელმწიფო ენაზე უნდა ლაპარაკობდეს მხოლოდ. თქვენ აქ საფრანგეთში ვერ მანახებთ პრიორიტეტში მყოფ ადამიანს, რომელმაც მხოლოდ ინგლისური იცის. კარგია თუ ინგლისური იცის, რასაშინლად ლაპარაკობს, ვინც ინგლისური იცის, საერთოდ დავიწყებს ინგლისელს იმის გააზრებას, რომ ის ინგლისურად ლაპარაკობს. უმძიმესი აქცენტით, ტიპიურად გადმოცემული ფრანგული აქცენტით ინგლისურად და არა ისეთი ფორმით, აი ქართველები რო ვთქვათ, იმიტომ ინგლისურად ვილაპარაკოთ. არა, ესე არ ხდება აქ. აქ თუ ჩამოდის ინგლისური, ისაა ვალდებული ილაპარაკოს ფრანგულად. წინააღმდეგ შემთხვევაში მას ექნება ნაკლები პატივის ცემა. და თუ ტურისტია, მაქსიმუმ შეიძლება ვინმე მისწრულოს ერთი ორი სიტყვა ინგლისურად და ამით დამთავრდეს ყველაფერი. ჩვენთან როგორ ხდება? ჩვენთან უკვე მშობლიურ ენაზე უკეთესად ინგლისური უნდა იცოდეს. რა განსხვავებაა რუსეთში საბჭოთა კავშირის დროს რო ვიყავით დაპყრობილი და იყო მთავარი ენა რუსული ენა? იმის ტრავერსი ხდება დღეს რა, მთავარი არის რომ იცოდე ინგლისური ენა. ინგლისური ენით თუ ლაპარაკობ, ეს იმას ნიშნავს, რომ მაგარი ტიპი ხარ რა. მოგესალმებით, ყველას მივესალმები, ვინც მესალმება აქ. უნდა იცოდე ინგლისური საკვალიფიკაციო ინგლისური დედას არ შევიც, რატო უნდა ვიცოდე ინგლისური? აი რატო უნდა ვიცოდე მე ინგლისური? რა ვალდებულება მაქვს ვიცოდე ინგლისური რა?
Agar misvam shegit ხა საჭარლები ვასე მარტივად როგორ გამოსულმანეს ვიდრე ნეგრელები ან იმერლები რა ეს ტერიტორია ხო იყო თურქეთთან დაპყრობილი. ეს უფრო სხვა საკითხია ჩემო კარგო. Მაგრამ იცი რას გეტყვი, ნუ ეს ცალკე პრობლემა არის. მე ვიტყვი რომ ნუ ამას პრობლემად გამოვყოფ, ვიღაცის არწმუნოებრივი თემები არ არის, მაინდა მაინც ასე ნუ იყვნენ ბევრი ქართველები, რომლებიც იყვნენ მუსულმანები და თელი ცხოვრება დაუძინებელი ცხოვრება ებრძოდნენ იმას რა ხის ხის შეშვილი და ისინი ებრძოდნენ დაუტირეს ოსმალეთს რა მას არწმუნოება ჰქონდათ მუსულმანური და ძალიან რთულია ვიღაცა სულში ჩაუყო ხელი და უთხრა აი რატო არა ხარ ქრისტიანი რა და მას ძალიან მარტივად გეტყვი იმ თუნდაც ქართულ ანდაზას რომ კაცი იყავი კაცური და სადაც გინდა იგილოციო რა არის ესეთი არის რა ესე ნათქვამი ქართულად და მე მაგალითად მაგას ვითანხმები აბსოლუტურად რა რომ იცოდე რა ძალიან პატარა მარტივი მიზეზის გამო ჩემო ოქრო კაცო, იმიტომ რომ ყოველას თავისი პირადი ინტიმური სამყარო აქვს და ეგ უნდა გადაწყვიტოს კაცმა ვინ უნდა იყოს და რა უნდა იყოს, მაგრამ ქართველი თუ ხარ, ქართველი თუ ხარ, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა იყო მართლმადიდებელი ქრისტიანი რა. გლობალურად გეუბნები ამას, იმიტომ რომ თურქი მოდიოდა ყოველთვის სიკვდილით, ყოველთვის მახვილით, დღესაც ასე არის, ხოთაშორის მინდა გითხრა. და მოდიოდა იმით, რომ წაერთო შენთვის ენა და წაერთო შენთვის სარწმუნოება და რაც თურქმა გაუკეთა ქართულს, ხო? წარმოუდგენელია ვინმემ გაუკეთა. ალბათ 12 მილიონი მაინც უნდა ვიყოთ დღეს, რომ არ ყოფილიყო თურქი. ზოგადად თურქი საყრულებული ჯიში რა. მე ზოგადად ერზე ძალიან რთულია ვილაპარაკო, მაგრამ ეს ესენი არიან ტვირთი ამ ევროპეიდული რასის რომელსაც ჩვენ წარმოადგენთ ქართველები. და მე ვფიქრობ, რომ თურქეთი ადრე თუ გვიან თურქეთი აუცილებლად ესეთი ფორმით მართლობას შეწყვეტს, იმიტომ რომ უსამართლოდ იმყოფება იქ, სადაც იმყოფება ბიზანტიის ტერიტორიაზე, ძველ ქრისტიანულ ტერიტორიაზე და თქვენ ახლა რა გიკვირთ რა, როგორი ცხიმიანი ნაზირლები არიან ესენი. კიდევ ერთხელ ვამბობ, სარწმუნოებას მე არ ვეხები, არანაირად არ ვეხები და არ შევეხები, მაგრამ ყველა მიცის, რომ აია სოფიას ტაძარი ეს იყო მართლმადიდებლური კულტურის, ქრისტიანული კულტურის ყველაზე ნათელი თვალსაჩინო მაგალითი, მაგალითი რომელიც იყო ახა არ გაერო იუნესკოები და ისინი ყველა მიცის, რომ ეს იყო ბეჭედი ქართული, ქართული კი არა, ნუ ბიზანტიური მართლმადიდებლური კულტურის, ხო? ყველა მის რა გააკეთა ერდოღანმა? გააკეთა ის, რომ საჯაროდ მოახტინა ამ ტაძარში მამადიანური ხმლის შეტანა მოლასთან ერთად დემონსტრირება იმის დაპყრობის სიმბოლოსი რა, რომ აი მე შენ დაგიპყარი და ყველა მაგ მოკეტეთ, აბა აბა ნახე რა გავაკეთე მე, აი და ღვთისმშობლის ფრესკას ჩამოაფარა ფარდაგი იმისთვის, რომ აი და აყროლებული მოლას ყივილი პედაბი რო ამბობ რა, მე რელიგიებს არ ვეხები, მაგრამ როდესაც ნებისმიერი სარწმუნოების წარმომადგენელი ჩემს სარწმუნოებას შეურაცხყოფს, იმ წუთას ხდება ის ჩემთვის მტერი და მიუღებელი რა. და ნუ ახლა რატო უნდა გვიკვირდეს ჩვენ ქართველებს, რატო უნდა იყოს ჩვენთვის ეს მისაღები, თუ თურქი ასე იქცევა, აგერ რა მაგალითად ერთ მორწმუნე რუსმა გადაგვიღება საქართველოში ფრესკები და გააცეთრა ტაძრები და ახლა თურქი არის ამ და ამას, თურქი თავის კულტურას ჩემო ძმაო კარნახობს მთელი ამ ხნის განმავლობაში, ცდილობს მიითვისოს ცდილობს როგორ გითხრა ახლა მოუძებნოს თავისი გზა ყველაფერს პრობლემა და C'est très joli votre chien. C'est à quelle race? C'est un croisé pincher. Ah oui. Et je pense un peu drâtier ou quelque chose qui chasse parce qu'elle est tout le temps en train de me lever. C'est à quel âge maintenant? Ouais, oui. Merci, bonne soirée. Au 4 heures. Au 4 heures, ça vous va les chers côtés. რისით თქმა მინდოდა? ანუ რისით თქმა მინდოდა? თურქი, თურქსუბრუნდები, ჩემო კარგებო რა. მაგან მოახტინა საქართველოს ალექსია უძველესი ქართული ტერიტორიების, კონკრეტულად ტაო-კლარჯეთის, ესენი იყვნენ ხალხი, რომლებიც ქართულ კულტურას ანადგურებდნენ. ხო, ამას მოგვიანებით გავწერ მაგ პასუხს.
რაც დაწერა ამ URSS-ум. ამას მოგვიანებით გავცემ პასუხს, მაგრამ თურქებზე გავაგრძელებ ლაპარაკს რა. საქართველოს ერთიანი საქართველოს სიძლიერეს ტავკლარჯეში ეკლესიებს როგორ ანადგურებენ, ისი დინამიტდნენ ეკლესიის საძირკვლებში და ისი აფეთქებდნენ ეს დედამოტკული თურქები რა. და გამოდის ვიღაცა და წერს რომ ბიჭო გეტყობა რომ რაღაცა იცი, მაგრამ ყველაფერზე აგრესიით აგრესია გაგძმაო, რამე კონკრეტული მიმართება აიღე ყველას რომ აჯვამ ეგრე. აი ხა აი რასაც შენაკეთებ ეს არის ნარატივჩიკობა რა. აბა რა ვქნათ, კონკრეტული მიმართულება როგორ ავიღოთ და თურქს როგორ მოვეფეროთ? URSS-ს რაც გიწერია, მაგ რა გავაკეთოთ? ვთქვათ რომ კარგი იყო ქართული კულტურის მოსპობა და განადგურება, კარგი არის ის, რასაც თურქეთი დღეს აკეთებს, რომ ებრძვის მაგალითად საქართველოს აჭარის ტერიტორიაზე და შემოაქვს თავისი მუსულმანური სკოლები და გააგერო შემწობის არ მქონე ქართველ ბავშვებს თავის ნედრესეებში იტაცებს და ცდილობს ყველაფერს იმის რომ თავისი დასაყრდენი ნახოს ამ რელიგიური გავლენით საქართველოს რომ ვინცობა რაღაცა მოხდეს მე ქართული თავის წინააღმდეგ გამოიყენოს ის რომ ნახევარ საქართველოს სოციუმს იქ თურქეთში ყავს მიკერებული ამუშავებს ფინანსურ წყაროზე დამოკიდებული და ანადგურებს წუთიწუთზე რომ საჭიროდება დივერსიფიკაცია გააკეთოს იქ რაღაცა პროდუქტულ თემაზე არ ვლაპარაკო ერთ საათში რომ გათიშავს მთელ ერს ჩვენი ყოფნა არ ყოფნის ბედს რო გადაწყვეს, რა ვქნათ, არ ვილაპარაკოთ ამ ყველაფერზე? ჰა? აი შენ გიკითხები რა. გაგეცი მე შენ პასუხი გიყურებ, სანამ პასუხს არ გამცემო. ჯერ აქედან გამოდი, განსაზღვრე. იცი როგორა, საერთოდ ნებისმიერ იმაში, რა ქვია, სტრატეგიაში არსებობს ესეთი ფორმები რა, ურთიერთობის. შენი მდგომარეობა, შენი მოწინააღმდეგის მდგომარეობა, არსებული რესურსები, ოპერატიული სიტუაციის შეფასება და შენსკენ ვარ, ჩემსკენ კი და შენი ქვეყნისკენ უნდა იყო, კაცო. და აღმოჩნდებით, რომ მე და შენ ვიქნებით მე ერთ მხარეზე. აი ამ მე ამას ვლაპარაკობ, ძმაო. მე მაგას ვლაპარაკობ თუ არა, იმას კი არ ვლაპარაკობ, რომ მე ან შენ იმპერი ვარ, ან განსხვავებული აზრის მიმართ აგრესია მჭირს. არა, ხმ ერთმა დამიფაროს რას ვლაპარაკობ. მე ვლაპარაკობ იმას, რომ ჩვენ ვიმყოფებით ისეთ ჯერ ერთი როგორც ერთს და როგორც ხალხს ისეთი ისტორიული მოცემულობა გვაქვს, შეიძლება არც გვიარსება, რა ვარსებობთ, ბიჭო. აღმოჩნდა, რომ უზარმაზარ იმპერიებს შორის, როგორც ირანია, თურქეთია, რუსეთი, ჩვენი ენა გვაქვს, ჩვენი სარწმუნოება გვაქვს, ჩვენი კულტურა გვაქვს. რატომ უნდა ვიყოს მოსპობილი ამ ყველაფერს? ეხა არ რადგან აქედან არ ყვირი, იმას არ ნიშნავს, რომ ემოცია არ გამაჩნია რა. მე რო უყურებ თურქზე მეტად, აი კითხვა იყო დასმული და პასუხი გავეცი. თურქზე მეტად გული ვიზამწყდება, იცი? ქართველი რო ღალატობს ამ ყველაფერს. და ქართველი რო მტრობს ამ ყველაფერს. აი ამაზე მეტად მე შეიძლება ვინმე რომელიმე სხვა რასის წარმომადგენელმა გამრიცხულია გული მატკინოს რა. რა ის სამეგრელოს დამოუკიდებლობა და რა ის სამეგრელოს თავისუფლება და რა ის მეგრული ენის ისა რა ქვია პოპულარიზაცია, ბიჭო. ეს ხო არის ჩვეულებრივი რუსული გეგმა ჩვენი ერის დასაშლელად, მაგის დედავატი. და აი ამის ისა აგერ რიზორიება და იმ აფხაზეთიდან კონტრაბანდის ფულით გამდიდრებული ვიღაცა გამოსირებულები აკეთებენ ამას რა. აი გარი და ქართული ერის და ქართული ხალხის პრობლემაზე იმარჯვებს და წარმატებას ნახულობს თურქი. თურქი. რაღაც წერს ახლა რა. კი ძმაო, მაგარი ნაბოზრები არიან და კიდე გეცოდინება, რომ ვინც იქეთ რუსეთშია ქართველად უმეტესობა ვერ საუბრობს. მე მაგაში ვერ დაგეთანხმები შენ? იქ არიან ქართველები, რომლებიც ძალიან კარგად ლაპარაკობენ ქართულად, ძალიან კარგად იციან
cultura tavisi, da ძალიან მშვიდად და წყნარად ცხოვრობენ, რა გამონაკლისები ერთეულები ყველგან არის, ალა. სადაც არ უნდა იცხოვრო, იმენის გარემო და გავლენა შეიძლება კონტეს, რა ეს ბუნებრივია. Mara, ეს იმას არ ნიშნავს, რომ იმერს და ენას ემსახურო, რა. Მე პირადად გულახდილად გეტყვით, რომ არცერთ რამდენი ემიგრანტი ვართ? 2.800.000 ემიგრანტი გავხდით ამ ნაძირალა ქოცების ხელში, აგერ ბოლოს. Am მონაცემებით, ასეათ, რომ სააკაშვილის დროსაც არ გვაკლდა რა ემიგრაცია ქვეყნიდან და დევნა, გინდა პოლიტიკური, გინდა ეკონომიკური. Mara, განსაკუთრებით, აი ქოცების დროს აიწია ამ რიცხვმა და 2.800.000 კაცია ქვეყნიდან გადინებული. Სხვადასხვა მოტივებით, რა. Როგორ შეიძლება ამ 2.800.000 კაცს უთხრა, რომ შენ ქართველი არ ახარ და აუკრძალო საქართველოსთან ურთიერთობა, რა? Ძალიან ჯერეთი რამ ხელა პრობლემებს ვაწყდებით სახელმწიფოებრივ, ახლა რატო ენის ჭრილში ვლაპარაკობ, რა, მე ამ ყველაფერს, რა. 2018 წელი იყო, თუ არ ვწდები. 2018 წელი იყო. Parlamentul დახურულ ხდომაზე იღებდნენ კანონს და მე ვესწრებოდი ამ დახურულ ხდომას როგორც ორგანიზაციის თავმჯდომარე, არასამთავრობო ორგანიზაციის თავმჯდომარე, რომელსაც დეკლარირებულად ჰქონდა განცხადებული, რომ თავდაცვის და უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით მქონდა სურვილი, რომ რაღაცა წარმომედგინა იდეები, ასე შემდეგ, ასე შემდეგ გამეკეთებია განცხადებები და რაღაც დონეზე დაუშვეს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მოესმინა ჩემთვის და ძალიან დიდი მომივიდა, რა ქვია, ჩხუბი და უბედურება უშიშროების სამინისტროს წარმომადგენლებთან და მე სამჯერ დავესწარი იმ ხდომას, მეოთხედ და მეხუთედ აღარ დამასწრეს, არ დაუშვეს ჩემზე საშვი. Sașișii cați ariu, eso, ce întâi s-o coțe, mat cu asta, nace, mada, ce-mi zgare și gagrzele, si c-o reba, da, tan arse boba. Hoda, nu zedmeti, ruargan, vigața, ruar, conde, si mis iluzia, ro, ragața, aravin, arui, avi, da, ise șeu diodi, da, șeu diodi, ara, sac ma odidi competenții, sa da, mi-a nimic, avi, si ce mi-i gupim, ca da, copilii, sam ca droebis, copilii, meu mari bice, bis, da, ima tan, ești, ce diodi, am sa parlamentul comisia, zi, uaju am di, am gens, utrnau di, de distraxat, milse, nu la tkma unda civilizului forme bis parglebshe pire zogs piradat mughalatesas uzakhodi magalitat pirshi bevri jer mirtkhavden mikrofons magra me amas uaketebdi ai magalitat tu argjerat ai es aris chemi organizatsiis barati romelis sakartveloshia damzadebuli me viqavi samkhedro tadarigis ofitseri ki batono romelis tavdatsvisa da usaptkhoebis kutkhit zrunavda chems kveqanaze da chem kveqnis sazugadoebaze da ვიღაცა არ ყოფილო არა რა ვიცოდი ზუსტად რასაც ვაკეთებდი ამ მოტივებმა ამომაყოფია თავის ხვის ქვეყანაში პოლიტიკურ დევნილად და ის თქმა მინდა ეს დღეს პრეზიდენტად რო გვიზის მაშინ პრეზიდენტი არ იყო რა და ესწრება ამ სხდომას ამ ენასთან დაკავშირებით უშიშროების მინისტრი აკეთებს მოხსენებას და მაშინ ამ სალომე ზურაბაშვილს როგორ ელაპარაკებოდნენ, იცი, უიმერ ალამაზი ქალბატონი ხარ, შენგენაცვალე ტრაქში, უიმერ ალამაზი კაშნი გაქვს, უიმერ ალამაზი პრესინგი გიბნევია იქ იმაზე, რა ქვია, კაშ, მაშინ ასეთი დამოკიდებულება იყო ქართული ოცნების მხრიდან. ახლა ხო თამაშობენ უფრო ანტაგონისტურ პროპოზიციებს, მაშინ ასეთი თემები არ იყო რა. Da, გამოვიდა ეს ზურაბიშვილი და ლაპარაკობს რას, იცი, მეო მაგალითათო, საერთოდ არ მივიჩნეო იმასო აუცილებლათო, რომ ქართული ენა იყოსო აუცილებელიო ემიგრანტისთვისო, რომელიც საქართველოში ჩამოდისო, რა. Და ამას ლაპარაკობს ქალი, რომელიც არის საფრანგეთის მოქალაქე. Ამას ლაპარაკობს ქალი, რომელიც მერე მოგვიანებით ორთვეში პრეზიდენტი გახდა. Და ამას ლაპარაკობს ქალი, რომელსაც შეიძლება საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ეგიდით არის სხვა ქვეყნებში ნამუშევარი და ძალიან კარგად იცის, რომ ისეთი ძლიერი სახელმწიფოები, როგორც არის მაგალითად საფრანგეთი, ხო? წარმოუდგენელია საფრანგეთის მოქალაქეობა მოგანიჭო ნაციონალიზაციით, ნატურალიზაციით. Tu am ქვეყანაში ფრანგული ენის ბრწყინვალე მცოდნე არ ახარ, რა, ყველაზე მცირე ასე გეტყვი რა. Ხო, და მარა საქართველოში მას არ უნდა და იმიტომ რომ თვითონ არისოდა ქართული ენა, ერაში იყო პრობლემა, იცი? ვერასოდეს ემიგრანტი ისეთი დონის ცოდნით, როგორც არის სამომე ზურაბიშვილი, საფრანგეთში ვერ მიაღწევს ვერანაირ სახელმწიფოებრივ კარიერულ ზრდას,
Rațodnațac, magalitat, Macalz, Salome Zurabișvils, Cartulienis. Nu, magistra versii, roițodes, nu e prangul. Ceatul altru, Salome Zurabișvilis, Codna, Esaris, Samarțuinu, caricaturul Lidonis, Codna, Enis, Virat, Samrot, Coasro, Aseti Donis, Enis, Codniac, președinte, Gahteba, Esikneba. Jules Verne satavgada savalos ghapris maguaris siujeti romelsas aron narda ijerebs ubralot ra da aseti adamiani aseti karikatura moguiqones prezidenta dagvisves prezidenta da gaotsebuli davrchi ra imshnomaze men vekamate magas seriozulo vekamate shen raebs bodav khalo meutkhali gverdze mijda ra raebs bodav shen nadzirala meutkhari rogor kartvel ai ratsa moaritsiso kartu tu aritsis unda istavlos bizia kartuli ena meutkhari aba rogor sheileba sakartveloshi itskhoro pretenziebi kondes akaur mitsaze akaur khalsze akaur politikaze da akaur imaze da shemodi e kartuli ena aritsode ra damtreuli aertis donis kartuli laparakops ai nebismier kveqanashi elementaruli enis institutma rom mogtses ra enis kursebi pirveli donis ena ro unda gadanakho ra ai iseti donis tsodna kartuli enis da gakhta sakartvelos prezidenti aseti bleqvera qlekala ra esa realoba esa kritika katso Salome Zurabišvili ai chemi kveqnis prezidenti romis mokalakets meva da chemtvis absoluturat miugebelia iseti intervencia chemi sazugadoebis rogoris am gaaketa ra და გააკეთა ივანიშვილის დახმარებით, იმიტომ რომ ივანიშვილს მიაღებია საფრანგეთში მოქალაქეობა და მიშვილებს. ეს არის რა არ არის ეს სიმართლე? და ინტერესები ქონდა, გამიგე ივანიშვილს საფრანგეთში. და ეს ეხმარებოდა. და მე ეს ინტერესები გაიყო. Amaze იქნება ლაპარაკი და იქნება სერიოზული მხილება რა. სანამდე ესეთი ადამიანები დარჩებიან ქართველი ერის სათავეში, ტრები ქართველი ერის და ენის. რა უნდა ვეომ, რა ის ედემიზორიებს უნდა ვეომოთ და რაღაცა კენტორ ყუპრავებს და ენეს რა ქვია რაღაც ერთი ორი გამოსირებული მეგრელად გასაღებული როჟა ქვეყნის მოღალატე გამოვა რა და იტყვის რომ მეგრელი ის ამ გეს უნდა ვეუმოთ რა ამ ტრებს რა რა მნიშვნელობა აქვს ამას ვინ იქნება აგერგვიზის ტრები ზურაბიშვილის თამადობით ლევანი ზორიას თამადობით და ნაძირლების თამადობით ეს არის სიმართლე რა ამინდი კარგია ბატონო ჩვენთან გეთანხმები ნამდვილად კარგი ამინდია და ჰაერიც კარგია აქ მაგრამ ნამდვილად გეტყვირო დღევანდელი ამინდის გულისთვის არ წერ ამ ვიდეო ბლოგს ამინდი რაც არ უნდა კარგი იყოს სხვაგან უკეთესია სამშობლოში როგორც არ იქნება რა სამწუხაროდ ჩვენთან განიშხლებია პოლიტიკური შინაარსის იმიტომ რომ ამინდს ქვეყანაში სხვა ქმნის გინდა გეოგრაფიულად აიღეს და სეისმურად და გინდა პოლიტიკურად ამინდის არსებობა ეს არ არის პატარა მოვლენა რა, მაგრამ მაგაზე გელაპარაკებით მე მაგი მაწუხებს მე, იმიტომ გამოვისეირნი აგერ ტყის მხარეს სპეციალურად, რომ წყნარად განმარტოებულად მე მელაპარაკა თქვენთან რა. მაგრამ ისე რუს გაიცი პასუხი საღოლ. კარგი არა, კარგი. ჩემო ძმაო ერთ წუთი მე აქ მეური მწერს და ხენ ნაყოფით შეიცნობაო მამამისის შვილი კობახიძეზე რა იქნება აბსოლუტურად გეთანხმებით რა ესე ნათქვამია რა ქართული ანდაზა თავთ ესე თხილი მოვიდა თხილი რაცა დედაისაა შვილი თაური თავის პრეზენტაცია გააკეთე მინდა ვიცოდე რატომ გისმინო ნუ მისმენ ჩემო უკრო მე შენ არ გაძალებ თუ მე და ამ ბლო ვიდეო ბლოგს ქვია ქართული ენის მტრები რა და შემიძლია დაგიმანტო რომ არა მარტო ენის არამედ ერის მტრები აი ესა პრეზენტაცია და პრეამბულას გავაკეთე თავში და ეპილოგიც და დასასრულსაც გაიკეთე ბოლოს თუ გინდა მაგრამ ისმება რა აკითხები და მე პასუხობ სანამდე შემიძლია რა
შენ თავზე მოგიყვევი ჩემო ძმაო. რა უნდა მოგიყვე ახლა? 16000 გამომწერი ყავს მეგობარო მე ამ გვერდზე და მიყურებს და ძალიან რთულია რა. დადგე კაცმა და საკუთარ თავზე ილაპარაკო. მე ორი სიტყვით დაგიხასიათებ ჩემ თავს, მე ვერ ვიტანდი ჩემ ქვეყანაში უსამართლობას, რა და ღალატს. Საკუთარი ერისას, იმიტომ რომ მე გამზარდა ჩემ ამშობლებმა, ჩემი ერის სიყვარულში, როდესაც მაგალითად იმ შავ 90-იან წლებში ხალხი ჰუმანიტარულ ლიცეუმებში და ეკონომიკურ ლიცეუმებში გარბოდა, მე წავედი სამხედრო ლიცეუმი დავამთავრე, მე სამხედრო აკადემია დავამთავრე, მე 2008 წლის ომის მონაწილე გავხდი, მე 10 წელი ვიმსახურე ჩემი ქვეყნის შეერაღებულ ძალებში, მე აღმოჩნდა ის, რომ მე და თინახი და შელმა ერთმანეთს ვერ გაუგეთ, აღმოჩნდა ის, რომ ბავშვები აწამეს სამხედრო ბაზაზე და ეს მალავდა, იმიტომ რომ მისი მინისტრული იმიჯი არ შეელახა, მე კიდე ამ დედის ტრაკი ვაგინე, ცადეს ჩემი დაჭერა, ცადეს ჩემი გაუბედურება, გამომიშვეს ჯარიდან, შევქმენი ორგანიზაცია, დავიწყე ამათი სამართლებრივი კონტროლი, სამოქალაქო კონტროლი, ყველანაირი პოლიტიკური ამბიციების გარეშე, აღმოჩნდა ის, რომ თურმე ამ ქვეყანაში თავისუფალი სიტყვას და დემოკრატიის ილუზიაში მონაწილეობაც პრობლემა ყოფილა და ამესხნენ თავზე კინაღა მომკლეს და იძულებული გახდა დამეტოვებია ქვეყანა. იმიტომ მქონდა ორი არჩევანი რა, ანიშვილის ნაბოზრები უნდა დამეხოცა, ვინც ეს გააკეთა დღისით მზისით შუა თბილისში რა, მომიწყვეს თავდასხმა რა. მქონდა ძალიან დიდი გამოცდილება და არ შევედი იმ პროვოკაციაში, იმიტომ რომ წვრილმანი ხულიგნობით იარაღის ჩადებით ძალიან დიდი შანსი იყო ჩემი დაჭერის რა. და არავის არ ვათქმევიებდი იმას, რომ აი ამ ხელა სიმართლეს, რომელსაც ვემსახურები, ვიღაცას მოეხდინა დისკრედიტაცია, რომ აი ცი რა ყოფილი სამხედროა, ომის მონაწილეა და იარაღი ქონდა და აი ბიჭს არ მოუთმინა ნერვებმა და ერთ ესროლა, ერთი დაჭრა, ერთი მოკლა და ესეთი ყლეობები რა. და როცა რავინ არ დამეჭრა და მომეკლა, ელემენტარულად ავტომატირო ჩაერდო, ცხრა წელს მომისჭიდნენ რა. და კიდე დასტურდა მე აგერ ჩემი ძმა დაიჭირეს, როცა დაიჭირეს, მამა ჩემი დაჭერილი იყო კაგების დროს, ანტისაბჭოთა ლიტერატურის გავრცელებისას, ქვეყანაში ეროვნული ლიტერატურის გავრცელება ყოფილა პრობლემა რა. აი ესე წარსული მაქვს ძმაო, მე ახლა საკუთარ თავზე რა უნდა გელაპარაკო მეტი რა. მინდა ჩემ ქვეყანაში, ჩემ ერში მივაღწიო რაღაცა ცნობიერების გამოღვიძებას. აბსო ყველანაირად გამიჯნული ვარ პოლიტი, არც არასდროს არ ყოფილვარ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, რომელიმე პარტიის წევრი და ასე შემდეგ. და ილიას არ იყოს ყოველთვის მივიჩნევ იმას, რომ პარტიები დაღუბავენ საქართველოს რა. აი ესეთი მიმართულება მაქვს ცხოვრებაში, ესეთი შეხედულება მაქვს ცხოვრებაში, რომ ქართველი ერის ხსნა არის მის საზოგადოებაში ყველანაირი პარტიული ინტერესების გარეშე. და ეს მიმაჩნია, ესაა ჩემი ცხოვრების დევიზი, რომ გავაღვიძო სამოქალაქო სექტორი და საზოგადოება რა. აი ეს არის, ნუ ეს შემეძლო მე თქვა საკუთარ თავზე რა. საფრანგეთში ხარ დია, საფრანგეთში ვარ ჩემ მეგობარო, ამ ქვეყანა მომანიჭა პოლიტიკური დევნილი სტატუსი ძალიან დიდი განხილვის შემდეგ, მინდა გითხრა, დეტალური განხილვის შემდეგ, იმიტომ აღარ ანიჭებენ პოლიტიკური დევნილი სტატუსს. აღარ ვიცი რა, ყველას თავისი პირადი დოსი აქვს, ზოგი იმას სხვადასხვა თემით ითხოვს თავშესაფრს, მაგრამ მე ვარ პოლიტიკური დევნილი. და აღიარებული აქვს ეს პოლიტიკური მფარველობა საფრანგეთის სახელმწიფოს. მამა ჩემი ახლა უკვე გარდაცვლილია, სადარიო მამაო და გარდაცვლილია, იყო ზვიად გამსახურდიას იდეების მომხრე ადამიანი, რო წამოვედი, ყველა იცოდა ვინ იყო, როგორი იყო ეს ნაბოზრები, თქვეს რომ კორონავირუსი შეეყარა და დაიღუპაო კაცი, სამანტყობნა უნდა გამოეწერათ და დაიტოვა ეს იქ და დააძინეს და ვეღარ გაიღვიძა. აბა რა გითხრა ხან ადამიანი, რომელიც კიტაბუაჩიძის შავი წიგნის გულისთვის იჯდა ციხეში შენახვის გულისთვის 3 წელიწად ნახევარი, რა ვიცი ახლა, იდეალისტი თუ არა ხარ ვერ გაიგებ რა. მე იმიტომ კი არ ვამბობ, რომ ჩემი მამა იყო რა, იმიტომ ვამბობ, რომ ის თაობა, მამა ჩემის თაობა, რომელიც შალვანო ცუბიძის გამოზდილი იყო, კორნელი კეკელიძის გამოზდილი იყო, აკაკი შანიძის გამოზდილი იყო, ის თაობა გაქრა და მოვიდა ეს დედა მოტყრული თაობა, მისი რა ქვია, პუტჩისტების, კობაია კობალაძის, და მოიყვანეს მისი შვილები, აგერ ნაძირლები, და ზოგი იმ სამინისტროში დაასაქმეს, ზოგი ამ სამინისტროში დაასაქმეს, ზოგს კაცი მოაკლევიეს, ზოგი
ასე განარიდეს კანონ ზოგი ისე განარიდეს და რა ვიცი რა მორალის გარეშე ხალხი რა ჩვეულებრივ ყაჩაღების და ბანდიტების ხელისუფლება მოვიდა რა რუსულ ენაზე საუბრობენ დავით ერთმანეთშიც ვერგე მე ახლა რა გითხრა მე აქ ვცხოვრობ ფრანგულ ენაზეც საუბრობ რა მაგრამ ეს იმას ხო არ ნიშნავს რომ მე ფრანგი ვარ რა და ვერც იმაში ვერ უყურებ პრობლემას რომ იგილაპარაკო რუსულ ენაზე თუ რუსეთში ცხოვრობ სიტუაციის და მიხედვით და პრობლემა რაში ეცი ორი ქართველი ერთმანეთში რომ მოხდება მნიშვნელობა არ აქვს რომელ ქვეყანაში იქნება სხვა ენაზე არ უნდა ილაპარაკოს მე ასე მივიჩნევ რა გმადლობ ჩემო მეგობარო რამინ შეგიძლია რომ გამაუქმო მე არ ვიცი რას ნიშნავს ვიღაცა გავაუქმო და ის მე ბაგ შეკითხვები და ყველა შეკითხვას ვერ უპასუხებ ჩემო კარგებო და ასე რომ დავფიქრდეთ რა რაინეზე მეწყობ მე კიდე ერთხელ ვამბობ რა დიალექტში ერევოთ ხო ხანდახან სვანური და მეგრული ენა ა ჩვეულებრივ ენები არიან ენები არიან დიალექტი სხვა რაღაცა არის აბსოლუტურად ხო მაღალ მთიან სოფლებში ერთმანეთს გადაკიდეს ხალხი მესმის კი ეს უთიერთ გადაკიდების პოლიტიკა არა მე ამითი ახლა რო ვლაპარაკობ რომ ეს არის რუსული მიმართულება სეპარატიზმის გაღვევა ეს იმას არნიშნავს რომ იქედან ამერიკა არ მუშაობს ჩვენი ქვეყნის დასანგრევად და გამოსაყენება და არც ერთი სახელმწიფო არ იმუშავებს შენ გაძლიერებაზე რა თქო იმუშავებს რას ნიშნავს ეს მეგობარი შეიძლება მეგობარი სახელმწიფო არსებობდეს მაგრამ მეგობარი სპეცსამსახურები არ არსებობს რა ესეთი იდეა აი ახლა ეს ინგლისური ენის პედაგოგები რო ყავდათ გამოშული ყველა ცეირუს თანამშრომელი იყო იცოდა ეს ქართულმა უშიშრო ბევრჯერ მქონდა მათთან ამ თემაზე საუბარი რას აკეთებთ ამის რა ვქნათო სვანეთში, აჭარაში, ხონში სად არიყვნენ რა? და რო შეგეთქვა მათ ეს ინგლისურ ენას კი არა სწავლიდნენ სპეციალური მითითებები ჰქონდათ ცენტრალურისა და ზვერო ბიუროდან როგორ დარანაირად რა ეკეთებიათ რა? ესეთ დონეზე იყვნენ შემოსული კონდა ზვერო ეს ყველაფერი იცოდა. Ну არა რა მათი ინტერესი არ იყო ის რომ მათი ინტერესი არ იყო ის, რომ მათთვის აღეკვეთათ სადაზვერო საქმიანობა ჩვენს ქვეყანაში. რაცაც აკეთებს და საბჭოთა კავშირი ანალოგიურად ჩვენი საზოგადოება არის სადაზვერო დამუშავების ქვეშ მყოფი ერი. მართლა გეუბნებით ამას რა. კიდე ერთხელ ვილაპარაკებ იმას, რომ ძალიან ბევრი რამე გადაიტანა ჩვენმა ხალხმა და ჩვენმა ერმა დაწყებული სხვადასხვა ექსპერიმენტიდან გამომდინარე იქნება ეს ბიოლოგიური ექსპერიმენტი, ენობრივი ცნობიერებითი ექსპერიმენტი. უბრალოდ დღეს აი ამ საკითხზე ვლაპარაკობ რა. ცნობიერებითი მტრობა რა ენაში რაში მდგომარეობს, ენის მიმართ მტრობა და ანუ ენის მხრიდან დაწყებული ინტერვენცია რა. ენა თუ დამთავრდება, იქ დამთავრდება ყველაფერი. უბრალოდ ესა ძალიან მოკლე გზა ჩვენი სახელმწიფოს განა საბოლოო ტოტალური განადგურების რა. დავით, გასაგები, გასახარია სპორტული წარმატებები, მაგრამ რა მიკვირს იცი, ლაშა ტალახაძე რა მერე შემდეგ ჩემო კარგო ალექს მე არ ვიცი ხა ლაშა ტალახაძეზე თქვენ რა წერით უბრალოდ მე ერთი რაღაცა ვიცი რა გულახდილად გეტყვით მაგაზე ჩემას დაგიფიქსირებთ ზოგადად ქვეყანაში ინდონეზი არის მტრობა საზოგადოებრივ სოციუმებში და თაობებს შორის წასული რომ საერთოდ არ აქვს რეალურად შეგრძნება იმისი რომ პატივისცემა ქონდეს თაობებს ერთმანეთის რა მე მაგალითად ერთი არ გამიგია თქვენ თუ მეცდები გამაგებიეთ რა. როდესაც ცხონებული ჯაჭვლიანი კლავჭედის ფედერაციის ის რო იყო რა ქვია უფროსი ხელმძღვანელი ხო იქ რო უკეთებდნენ პროვოკაციებს
რომინმე გამოსული იყოს ამ წარმატებული სპორტსმენებიდან და გვერდში დამდგარი იყოს მის გვერდზე რა. მე ესეთი ფაქტი ვერ ვნახე რა. Უფრო პოლიტიზირებულია ყველაფერი გულახდილად გეტყვით. აი ტალახაძესთან მიმართებაში რა. Gindă talahadze, gindă ești halki malkeps, prouzahi, anahlai, stipe biruarian. E cargia, tu vine sportul, îți scoare bit midistas, ești în degman. Ești halki rocuela, totalizatorul e bidan finanț de bota. E greț o debul sportsmen, rogor da uzahe, huzis, da exis, soplio champion, schandahane, la perși rogorul la mugibron de samiste, da uatire mara. E citra, marcara și mgomare, e o problemă, ce mă carge, bă. Ქვეყანაში ასეთი ძლიერი სპორტული მონაცემების ადამიანის დაფინანსება რომ მოხდება არა სახელმწიფოდან და არამედ ტოტალიზატორიდან რომელიც ცნობიერებითობაში არის მტერი შენ ქვეყანაში ყველანაირი ჯანსაღის ეს არის უკვე პრობლემა სახელმწიფოს პრობლემა ხოდა ტალახაძეს ის ეგრეთ წოდებული ჰალკი მალკის ის ხუები ყველა სერიოზულ ფულს იღებდნენ ამ ტოტალიზატორებიდან და როდესაც მაშინ ღარიბაშვილმა ტრაკი გაათამაშა, იმას რეალური არაფერი არ გაუკეთებია ქვეყანაში ამ სათამაშო ბიზნესის გასაჩერებლად, რომელსაც უამრავი ქართველი შეეწირა. მე მინდა და რამდენი ოჯახი დაიქცა და დაინგრა, როგორც ნარკომანია, დაახლოებით ისეთივე უბედურება ეს აზარტული თამაშები და ნარკომანია, პედერასტია, აზარტული თამაშები და ალკოჰოლიზმი არის ის მიმდინარეობა, რომელიც პირდაპირ და ცალსახად უთხრის სახელმწიფოს ძიებს. E salke მიმართულება არა tro სახელმწიფო ერთობის და მტრობის და საზოგადოების ცირკამომთხელი კმედებების. Da, nu, ეს ტიპები პირდაპირ დაუპირისპირდნენ ხელისუფლებას და დაიჭირეს ტოტალიზატორების მხარ, ჩემთვის ეს იყო ყველაზე მეტი მკივნეული, რომ როგორ შეიძლება ხუთგზის მსოფლიო ჩემპიონი ხარ, გამოდიხარ და ტოტალიზატორს უჭერ მხარ სახელმწიფოს წინააღმდეგ ამის დედამოტყრა. Შენ შეიძლება გამოხვიდე და უკაცრავად ხო მაგაზე გაქცემ პასუხს ხო გამოდიხარ და იმაშვები რა ქვია აი ესეთ რაღაცას ამბობ რო აი ტოტალიზატორი და რაღაცა მიუღებელია რა სახელმწიფო პოლიტიკა არ არსებობს თვითონ ვინ უნდა იყოს პრიორიტეტული პოლიტიკა არ არის პრიორიტეტი იმიტომ რომ პრიორიტეტები თვითონ არიან კოცები და ნაცები და ამათი პოლიტიკური ბატლია თორე ახლა საზოგადოებრივი აღმშენებლობა რო იყოს ცნობიერებითი ხო ის ტალახაძეს თვითონ საზოგადოება არ გაუშვებდა ცუდი მიმართულებით რა ტოტალიზატორი არ იქნებოდა ქვეყანაში იმედების ახდენის რაღაცა მოლოდინის ერთ-ერთი გამოსავალი რა ნახევარი ქართული ოჯახები რო დაქცეული ყავს დედას რო ყიდის შვილი და ცოლი რო ყიდის ქმარს და ქმარი რო ყიდის ცოლს ამ აზარტული მანიიდან გამომდინარე, ჩემთვის ეს იყო პრობლემა რა, როცა ამდენი სპორტსმენი დადგა ტოტალიზატორის მხარეზე. ჩემთვის ეს იყო ნათელი მაგალითი იმისა, რომ ეს არის ღალატი შენი საზოგადოების. იყავი კაცო, რამდენი გზის ჩემპიონიც გინდა, იმდენი იყავი, რამდენი გირაც გინდა, იმდენი აციე და რამდენი მრგვალი ოქროც გინდა, იმდენი აიღე რა. Tu șenșen, masă, ისეთები tebi iuclen, soplio campione bi iuclen, da, patarabaușo bi gau, pati ures, da, არის ესეთი რა ცნობიერებითი პრობლემები, კრიმინალური პრობლემები. შენ თუ გონია რამენაირად ვინმე-ვინმეზე ნაკლებია დანაშაული, როდესაც ისეთ რაღაცას უჭერ ქვეყანაში მხალს, რომელიც საზოგადოებას უნდა. მაშინ რისთვის იპოვებ ამ მედლებს და რა ის ხარ შემგროვებელი ხარ, დაიკიდე და გაახარე შენი ოჯახი და შენი ოჯახის წევრები საზოგადოებას რა. Tu șeni nabijebi, tu șeni tituli, tu șeni imit, stori magaliti armieci, șeni sazugadui basta, șeni haos. Rase umne, vira, sahem tipu gacer desul, totalizator mai mușaos, imitoros, șeni condes, piradi șeni musawali. Magazi salke blog scava keteb, zugada, armate buli sportsmen, ubara, șim gumare obsta, martla minda, magazi vila para coral, zaliani seti magalite bi minda gava kete, da, șei leba, salke programat da utmo, magaz rasnișna, usi ho, șeni cu ernis patrioti, da, rogur șei leba, gamu i renova, magalita socrate si, hoela mi si sro, zalian sau țarit, armate buli sportsmen, e cu nici tho? Brazilieni. Rogori ubedure batriele, da, mi scuia canași. Da sporti. Da, să pe curte tribuna, gamu ichela tiranistii naune. Imanas politicuri de unul le vedea sula. Bolos ce mi-a ricos, magra mani, brzola, am izgulistuis.
და ის იყენებდა ყველაფერს იმის გულისთვის, რომ მისი ხალხისთვის მიეცადა. ესენი რასაკეთებენ? ესენი ტოტალიზატორებს აძლევენ საკუთარ თავებს და აგერ ახლა კალაძეზე არაფერს არ ვლაპარაკო, ვისაც გონია კალაძე ან სერიოზული ფეხბურთელი, ან სერიოზული ადამიანი, მე ის ადამიანი მეწოდება მაგალითად რა. Saakashvilisgan moparuli ak medali mkhedruli mamatsobistvis Vakhtang Gorgaslis meore kharis es aris medali romels kholot sheileba samkhedro iqos da sabrzolo mamatsobistvis mogenichos ra chaulebri kurdebi arian ra sakartveloshi sakhmtsipo qola titulis da sakhmtsipo kolnebis eseni eseni kholot da kholot es enit enit provotsireba da enit dangreva sakhmtsipos es aris umunishvneloanesi forma da ra ertad-erti მაგაზე მიტო ვლაპარაკო, ფეთა მიტო მაგ მაგაზე 24 საათი განხილვა. ო, ჩვენ მოქალაქეობრივი ერთობა არა გვაქვს ქვეყანაში, თორემ ვინ გაბედავდა ენის წინააღმდეგ წასვლას, ვინ გაბედავდა ხალხის წინააღმდეგ, ვინ გაბედავდა კულტურის წინააღმდეგ წასვლას. მე ბლოგის თავში ვილაპარაკე, რომ კულტურა, ხელოვნება, მხატვრობა, ყველაფერი ტოტალურად არის დაცემული ქვეყანაში. არ არსებობს არანაირი ბარიერი იმის, რომ რაღაცნაირად ვინმე ვიღაცას უთხრას, ეს შენ რასაკეთებ რა? Ara, quella per i mosula ra. Da chatreulia amashi religiats, imito ro rogor gvats. Sabatriarkhoshi gana ver uqureben kartuli enis sinaamdag romidis mtroba. A dadgnen da ikitkhon sahareba zveli kartuli imidi intonatsiit da khonde sitqvebi sakmis gareshi. Da zogi sianidit da ar minda chavidziro maktemashi ra. Комплексия из галатис ра. Эс არის ტოტალური галатис комплекси. აქ დაწერეს რომ ეს ტალახაძეზეო რამდენი გზის მსოფლიო ჩემპიონი გახდაო და არ მიულოცესო და ილია თოფურიაო ზეცაში აიყვანეს. მე არ უყურებ ჩემო კარგო აი ესეთ პოპულისტურ რაღაცებს რა. იმიტომ რომ გულახდილად გეტყვით რა, აი ამ ეგრეთ წოდებულ სპორტსმენებს და მათ გამოსვლებს ინტელექტი აკლიათ. მე არ მაინტერესებს, კარგი ბიჭია, ჯერ ერთი რატო უნდა მქონდეს ზიზღი და რატო უნდა მქონდეს ცუდი განცდა ილია თოფურიას მიმართ. მე თვა გაუმარჯოს. რამდენი ქართველი იქნება წარმატებული ეს ჩემთვის პირიქით ერთი სიამაღეა, მაგრამ ეცი რა რაღაცნაირად არსებობს დღევანდელ საინფორმაციო სფეროში ინფორმაციის მიმართ ფარქიზი დამოკიდებულების აკმა უნდა არსებობდეს რა. ძალიან როგორ გითხრათ, ესე აი ყვირალი ინფორმაცია რო გამოდის და ილია თოფურიამ აღებული ფულით ვიღაცა საღაცა რაღაცა საოპერაცია დაუფინანსა. ჩემთვის ეს როგორი რაღაცაა, იცი, გულახდილად გეტყვი რა. აი უფალი რო ამბობს რა, აი იგავს როყვება მდიდარის და მდიდრის შენაწილის და ხარების შენაწილის შესახებ. მოგიხსენებათ ხო? და აი მოხუცმა ორი გროში შეწირა და ის მიიღო უფალმა. თუ შენ სიკეთის გაკეთება გინდა, რა მნიშვნელობა აქვს შენ ის ფული შენი რა შრომის ფასად მოიპოვე? გაიცი ისე რომ მარჯვენა ხელმა არ იცოდეს ხო? თუ რამის აკეთებ? გუშინ ჩემპიონი გახდი, დღეს აგებიე პოლას რა სიკეთე გააკეთე? არასწორია. მე მივიჩნევ რომ ეს რაღაცას ემსახურება. თუ რა თქმა უნდა ამ კაცე იყო ეს და დამოკიდებული თორე ვისაც სიკეთის გაკეთება უნდა ის არასდროს არ ყვირის. ის აკეთებს ჩუმად. ჩუმად აკეთებს. ან დაწყებული იქნება ეს სპორტსმენი იქნება, პოლიტიკოსი იქნება, ბიზნესმენი იქნება თუ ასე შემდეგ თუ ასე შემდეგ. სიკეთის გამკეთებელი არ ყვირის. თუ ვინმე სიკეთის გაკეთება უნდა, თუ ვინმე რეკლამის გაკეთება უნდა ეს სხვა არის. მე ასე მივიჩნევ რა. და პოპულიზმი და პოპულარობა არაკლია ადამიანებს რომლებიც ჩემპიონები ხდებიან. არც იმგენს არ ვატყუნებ მაგალითად საქართველოსში რო ვერ მიაღწიეს ვერაფერს და ადგნენ და სხვა ქვეყნის სახელით გახდნენ ჩემპიონები. ამოუვიდათ რა ამ ადამიანებს კისერში ესეთი ღალატი. ყველაზე მძიმე დაუფასებლობა არის რა. შენ რო ქართველი ხარ, ესეც კი ბევრს ნიშნავს, რომ ჩემპიონი ხარ. და საქართველოს არაკლია ჩემპიონები და არაკლია სპორტული წარმატება. საქართველოს აკლია პატრიოტიზმი. საქართველოში არის პატრიოტიზმის დეფიციტი დაწყებული სხვადასხვა სპორტიდან და განსაკუთრებით ფეხბურთის მიმართულებით. საქართველოს ფეხბურთს აკლია პატრიოტიზმის დეფიციტი აქვს. და ესა მაფის კონკრეტული ფორმა და არ შეიძლება იყოს სხვანაირად. და მაგაზე მექნება კიდე ლაპარაკი სხვადასხვა ეთერებში და ერთადერთი რასაც ვთხოვთ, გამოიწერეთ ეს
video blogi, ჩაერთეთ იყავით ჩემთან, ილაბარაკეთ და შემოუერთდით ამ ყველაფერს რა. იყავით ერთად. მე მივიჩნევ რომ ყველაზე ძლიერი იარაღი ამას წინააღმდეგ ეს არის სიმართლე და ამას წინააღმდეგ ყველაზე ძლიერი და მართალი დამოკიდებულება ეს არის იმ სიმართლის თქმა, რომელიც ყველას ეშინია რა. ეს არის თავი. და ჩვენ შემოკარგებო მომინდვია თქვენთვის და მომინდვია ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც სიმართლე უყვარს. თუ სიმართლის თქმა არ შეგიძლია, უნდა შეძლო მისი მოსმენა. გააზიარეთ ეს ვიდეო ბლოგი და იყავით ამ სივრცესთან ახლოს, რომ შეძლოთ თქვენთან კომუნიკაცია და კონტაქტი. მე დიდი სიამოვნებით უპასუხებ ყველა დასმულ შეკითხვას, რომელსაც თქვენ დასვამთ და ყოველთვის ვიქნები კავშირზე შეძლების და გვარად რა. ძალიან რთულია ნახოთ რომ, მაგრამ როცა იცი რა სემსახურება სიმართლე, ვალდებული ხარ შენ სადაც არ უნდა იყო შენი ხალხის კეთილდღეობისთვის იზრუნო. ასე რომ ამ ფორმატისთვის მე დროს დაკარგულად არასოდეს არ მივიჩნევ და ვიბრძოლებ ჩემი ერის თავისუფლებისთვის, მე როგორც შევძლებ ამას თქვენთან ერთად რა თქმა უნდა. ჯერ არო თქვენთან ერთად. გაიხარეთ.